საღამში დომისა, ბატონებო ხალბატონებო, თქვენ უყურებთ ქართულ არხს და პირდაპირ ეთერშია გადაცემა ჩვენი ქალაქი, შეგახსენეთ რომ პირდაპირ ეთერი გვაქვს და თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონზე 2-38-31-50 და თავადვე დასვათ თქვენთვის საინტერესო საკითხზე შეკითხვა და მე ჩემ სტუმართან ერთად გაგცემთ პასუხს და რა თავარია ვინ არის ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი? ჩვენს გადაცემა არის ჩვენი ქალაქი და ერთი ჩვენი კარგი ქალაქელი კაცი ყავს სტუმრად, თუმცა მარტო ქალაქელობაში არ გამოიხატება მის სიგარგე, მსოფლიო მასშტაბით ასე ვთქვათ ასახელა ამ ადამიანმა არაერთ გზის საქართველოდან, ნუ მაშინდელი საბჭოთა კავშირი ასე იყო და მაგრამ ყველგან იცოდნენ რომ ის ქართველია და მუდამ ქართულად დარჩება, ყოველთვის ერთ-ერთი თვალსაჩინო ქართველი ბრძანდება, ვთქვათ ყოველგვარი მიკი მოგვის გარეშე, მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი, ოლიმპიური ვიცე ჩემპიონი და აღარ რეგალიები რო ჩამოთვალო შორს წამოყვას რამე რო გამორჩეს საპატიო არ ვაწყენო საპატიო თბილისელი ნაღდი თბილისელი ფსკ ანუ ფიზკულტურის სპორტული კლუბ დინამოს თავმჯდომარე მოჭიდავე საზოგადო მოღვაწეც აკადემიკოსი ბატონი გურამ საღარაძე საღამშვიდობით ბატონო გურამ, ჩემი წარდგენა ბატონ გურამს რა ჭირდება, თუმცა ის ვინც უსმენს და ჯერ ტელეეკრანებთან ვერ მოიკალათა, მათ გასაგონათ ვიტყოდო ბატონი გურამ საღარაძე ყავს დღეს სტუმრად, მოჭიდავე. დავძენთ, ნუ იმიტომ რომ უკვე ვიცით რომ სახიობი გურამ საღარაძე ჩვენ და სამწუხაროდ უკვე ჩვენთან აღარ არის და თუმცა მე ვიყვარდა კი და ჩემი უფროსი მეგობარი ყო ეს ძმაკაცი იყო და ორი თვალსაჩინო გურამ საღარაძე ყავდა ქალაქში და ორივე ჩემი ძალიან ახლობელი ადამიანი იყო და არის და მე ამითი დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ ბატონ გურამსაც როგორ ძანდებით? მადლობა და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ხალიჩაზე ხო გამოგიწვიეთ? კი, როგორც იქნა და ჩემ ფეხი ბაზანდარელი ვეფხვი ხაოსანო ნუ თქო თუმცა ამას მოყვით ჩემ ფეხი კეთილი იყოს ამ არხში იმიტომ რომ სახი ორივე ფეხი და კეთილი იყოს და მინდა რომ ყველაფერი კარგი უსრულო აქ ვინც ხარ და ვინც მოგვაწეობს უყველა ხო ქართული არხი აქ მამაოა ხო აქ მამაო ხელმძღვანელოს მამაო აა თავარი კონსულტანტი გახოთ ბატონი მამა გიორგი და აქ აქ ღვთისმადლი არ მოშლილი იყო და რა თავარია მე მინდა ახლა ჩვენ მაყურებლებს მოიცეთ ჯერ ისე რა ქვია რეგალიები არ დავამთავროთ რეგალიები იციან ყველა არა როგორ იციან აბა მე ესე კარგად რო არ შემეშალოს მე არ ვიცი და ახლა მაყურებლებს რო შევახსენოთ არ იქნება კითხვი ორჯერ მსოფლიო ჩემპიონი ორჯერ მსოფლიო ჩემპიონი ევროპის ჩემპიონი ССР-ის ჩემპიონი სამი ССР-ის ჩემპიონი არ იყო საერთაშორისო მრავალი ტურნირები ჩემპიონი სპარტაკიადების გამარჯვებული ოლიმპიური ვიცე ჩემპიონი ტოკიოში კი იქ ვიცე ჩემპიონი იქ ჩემპიონი და გამხდარი იყო მაგრამ არაუშავს რა ვარი წარეთ მაგონდება ეს დღეები და ეს იმიტომ რომ ალბათ შეცდომა დაუჩვიდა უფრო ფიზლად უნდა ყოფილიყავი მაგრამ ამ გადმოსახედიდან იქით რო ვიხედები ბევრი შეცდომა მაგრამ ასია კაცი რო შედიხარ ასაკში და ეხლა 77 წელში გადავედი 21-მა 77-ის ხვდები. არ გეტყობა და და თან საპატიო მოქალაქე ვარ თბილისში ეს და ეს აღნიშნა. მე მიყვარ ჩემი თბილისი და ეს თვითონ ეს რუბრიკ შესანიშნავია და რომ მომიწვი ამისთვის უღრმეს მადლობას გიხდით ჩემო ზურა, ჩემო მეგობრის შვილო, მე მამაშენს ვიცნობ кайხანია და ბავშვობიდან მოვდივარ და დიდი მსახიობი ბავშვობად კი ბატონო და რა ვიცი და ჩემზე უცროცია мама ხო ახლა 75 ის ხდება დიახ ხო ერთხელ შევხვდი შარშანი იყო ჩამოსული კი ბატონო შევხვდით იქ სამების იქ კლუბში და ეს და გულწრფელი შეხვედრა მირეკავს არ გავა კვირა რო არ დამირეკოს და არის ლაპარაკი და მისი ვარსკვლავიც უნდა გაიხსნა აუ ვიცით როგორ არ დაბატო რეზო ჩეიძეს ვარსკვლავი როდესაც გაიხსნა კინო საქართველოს კინო რუსთაველის წინ კინოთეატრ რუსთაველის წინ ვიცი უცმანეს ნუ ყველა იქ იყო პრემიერ-მინისტრიც და ბატონო რეზო მაშინ ასე თქვა რომ
ამა ჩემი წუბეც უნდა ბევრი სტუმრები იყო რომ უგზარში არის ვარსკვლავი ჩემი ვარსკვლავის გვერდზე უნდა გაიხსნას და ერთგვარი ანდერძივით გამოვიდა რომ აუცილებლად იქ უნდა გაიხსნას და არა სხვაგან და ის ტერიტორია კინოკავშირის დასტურით უნდა მოხდეს მოთხოვნა ამ ზღსა შეგრუნდა საზოგადოება არა საზოგადოება მოაწერა ხელი ამას ყველაფერს შეგრუნდა რომ ჩვენი მეგობრები არიან კინოკავშირი და ფორმალურად შევიდეს მოთხოვნა სხვა არაფერი ბარიერი არ არსებობს ეკუთვნის ნუგზარი ნამდვილად და ისიც მინდა რომ მალე ჩამოვიდეს ჩვენ ქვეყანაში და დილა საღმოს პატრიარქი მაგას ქადაგებს სულიერი მამა ჩვენი ქვეყნის კი ძალიან მოწადინებული რომ ეს ემიგრაცია და ასე თქვა დაუბრუნდეს თავის ქართველები ხო ნოსტალგიით არიან უკვე ისინი და ჩემი იმიტომ რომ მე თვითონ მიჭორდა მიჭირდა ყოველთვის ქალაქიდან გასვლა ისე და როგორი იყო აი ცრემლებამდე მიყვარ ჩემი ქალაქი რა ჯერ პირველ რიგში მივესალმო და ჩემს ტელემაყურებლებს ჩემ თბილისელებს ჩემ ახლო მეგობრებს იციან ბებერუს დაურეკე მიყურებენ ახლა ვენაცვალე მაგაც სულში და გულში კიდევ არის შეუძლიათ აკეთოთ დარეკვა ხო დარჩა და დარეკვა შეუძლიათ მინდა რომ ესე იგი დითხანს იცოცხლონ ჯამთელად იყვნენ ჩემი ახლობლები ახლა სახელები ჩამოთვლა გამიჭირდება იმდენი მყავს მე მეგობრები საქართველოში და თბილისში განსაკუთრებული ყველა უბანში და ყველა ძალიან უყარხარდა ყველა პატრიოტი იმიტომ რომ ზოგი ხალხო წესიერი ადამიანი ბრძანდებით მე წესიერი კი იმიტომ რომ მე ცოდები მოვინანიე მოვინანიე ბევრი და ახლა მართლა ქრისტიანული ცხოვრებით ცხოვრობ. და ცოდვებს აკრეფვა ადრე დაიწყო. ადრე ახალგაზრდები რო ვიყავით ხანდახან უდელსაც ეშლებაო ნათქვამია და ის და ისიც შემდობა სითხოს ხოლმე და ისიც ინანიებს ყოველთვის ცოდვა. არ არის ადამიანი რომ ცოდვა არ ყოლა. ახალგაზრდობაში იყო ქუჩაშიც იყო ეს გარჩევები და მთელი ამბები და იქაც ბიჭობაში ყველაფერში ყველა ჩემიანს გაუმარჯოს, ქართველ ერს გაუმარჯოს, მივესალმე თითქოს ახლა მიჭირავს ახლა ჭიქა და სადებზე შევლები. ღმერთმა ჩემი ერი და ქვეყანა დალოცოს და სადღეცელოს კარგი და სიმღერაც კარგი და ნუგეში და ეს წელი 2016 წელი დაიწყო საკიდან აღმასვლა ახლა ნელ-ნელა და აი სიხარულის აი სიძულვილები რო იყო რაღაცები ანტაგონიზმი ის ეს რა ეს შეცვლი იყოს მხოლოდ სიყვარულით რა უფალი მას აქვს ივანე მახრაიბელს ნათქვამი რომ უფალი არის სიყვარული და სიყვარული უფალი ესოაო და მოდი ამ სიყვარულს გავამარჯოს კაცობრიობა თუ ამ გზით ივლის გადარჩება და დიდხანს იქნება ამ ქვეყანაში თუ არა და მოახლოებულია უკვე ის მე განკითხვის ჟამი მოახლოებულია ჩემო კარგო და ამიტომ მოუფერდოთ ერთმანეთს და გავაგდელოთ ასე ცხოვრება და ყველას მივესალმები ჩემი ანებს ვინც ხარ და ვისაც გიყვართ თქვენი სამშობლო, თქვენი ქვეყანა, თქვენი ქუჩა, თქვენი უბანი, თქვენი სამეგობრო და ყველა თქვენიანი. დაგლოცოთ ღმერთმა და კარგად იღავეთ რა. რამდენი წლის ამ დაიწყე ჭიდაობა? მე ზუსტად რო გითხრა, ჭიდაობამდე ვიარე ტანვარჯიშზე. იმიტომ რომ დობრიმიშკას სკოლაში სწავლობდი, მეორე ვაშთა შენ ალბათ ყოფილი ლენინის ქუჩაზე, კიროვის ბაღის წინარე, იქ უკან კიროვის ბაღი აკრავ. ეხლანდელი ვერის პარკს ეძახია მაგალ. პატარა სკოლა იყო და იქ ავიდგი ფეხი და მე შეგაწყვეტილე დობრიმისკას სკოლას ეძახა მაგრამ ამ საერთოდ გავაგრძელებთ საუბარს ვინაიდან მაყურებლის ზარი გვაქვს ეთერში და გავცეთ არ შევაყოთ და ჩვენ განვაგრძობ საუბარს თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ საუბარს საღაუნშიდობის ალო გისმენთ საღაუნშიდობის მოგესალმებით. ენგიზონიანი, ილოცავ ახალწელს ყველაფერს შეკეთეს. ენგიზონიანი ვარო. ო, ენგიზ გაიხარე. ალბათ შუთ მინდაში შეიძლება. გაიხარე, გაიხარე, ენგიზ გაიხარე. ქალაქი სასახელოდა წინ დანერი. დაგი პარეს. გაიხარეთ იცოცხლეთ. ჩვენი ხალხი სამშიხარულოთ. გაიხარე გენაცვლე თენგო იცოცხლე გენაცვლე გაიხარე გაიხარე ჩვენ მეგობრობას გავუმართე. აი როგორი თბილი ზარი შემოვიდა მაყურებლით. მოსალბები ისე მეგობრობამ ბევრჯერ გადაარჩინა ქვეყანა და მეგობრობა გზად და ხიდათ ხო იცი და მეგობრობა უნდა იყოს უნდა უფრო უნდა ამაღლდეს ეს და მე მაგალითად მეგობრობის ბაირაღი აი ესე მიჭირავს ორივე ხელით მაღლა და ნებისმიერ დროს ამერიკალ მეგობრის გვერდში თუ რამე შემიძლია თავდაყირა დავდგები და
თუმცა ღირსეული ადამიანის გვერდში და რა თქმა უნდა. ეს არის ჩვენი ცხოვრების კრედო, ჩვენი დევიზიც ეგ უნდა იყოს. ისე არ უნდა ვიცხოვროთ, სხვისი ჭირი ღობეს ჭირიო. აი ზოგიერთები რომ ცხოვრობენ, გული მწყდება, არიან აი ხალხი. შესაძლებლობა აქვს, ცხოვრება აქვს, თორემ უფალს აქვს, რა თქმა მიგაცემა მეტი ნეტარება, ვიდრე მიიღება. კაეცი იცხოვრე ქვეყანაზე და კეთილი საქმეები აკეთე რა. ასიამოვნე ადამიანებს რა. კი, ქართველებს გარდა. ეს ვერაზე რომ მოხდა საში და არავის არ აქვს, რაცაც გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. ქართველებს აქვს. მეტი არავის არ აქვს. ხო. არც ერთ ქვეყანას არ თქმულა ეგა. არა. ზარი გვაქვს ისე ეთერში გისმენთ სახელმწიფოებისა და თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. ალო. ალო, გისმენთ. თქვენ ხართ? დიახ. შემიგებდეთ ეთერში? პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. ალო. ალო, გისმენთ. აბა როგორ გას უყურებ მე ეს? არა, ტელევიზორს ნუ უყურებ, ჩვენ გველაპარაკეთ. გურამში მინდა მივესალმო, ბატონო. გაიხარეთ, მეც გესალმებით, ის მის ჩემი ხმა. ბატონო, გურამ თქვენ ხართ? დიახ. მე რა ბერაზე ვარ, თუ გაგიგიათ. გაიხარე, გენაცვალე შენ, გაიხარე. ჩემო გურამ, მინდა დაგაბაძიო ჩემთან სტუდიაში. მე მაგარაცება ობიექტივზე იცი თქვენ ყოველ კვირას და მომავალ კვირას თუ იქნებით. დაახლა ძალიან დიდი გაიხარე ჩემო მერე აუცილებლად მოვა ჩვენ მეგობრობას გაუმარჯოს და იქ უნდა წაიკითხო შენ დედაზე გაქვს მიზღვნილი ლექსი დედაზე ისმე ჩემ სასტუმართან მაქვს რომ ვიცოდე პატრიარქის კურთხევა იმ ლექსზე შენ დედაზე ისეთი ლექსი გაქვს ერთხელ გათქმევინე შენ იქ დიდკი მასში დღესასწაულზე ვიყავით ერთად ჩვენ კი, ბატონო. და იქ თუ იტყვი მაგას, იქ მე რო ვიქნები შენთან, რომ დედის სიყვარული როგორი უნდა იყოს, დედის სიყვარულიდან იწყება ყველაფერი, რა გენაცვლი. გაიხარე, ჩემო გურამ, სასურველის თუ მარიხალ ყველა ოჯახში და სასახელო და საამაყოფაც ხარ და გამარჯვებული მაიარე. შენ უხდები და ალამაზებ ქალაქს და მიხარია რომ ჩვენ მეგობრობ. დიდი მადლობა ჩემო მერამ, გაიხარე გენაცვლი. ვიცოცხლეთ, ესე იგი აი ესტაფეტას გადაულოცავ შემდეგ ობიექტივს და სტუმრად მე რო ობიექტივს იბრძანდებ კვირას. თუ თქვენ ჩვენთან ერთად ამოყვალ ერთად წავიდეთ. არა, მე სამწუხაროდ მე არ ვცალია მეგონი სპექტაკლი მაქვს. კი ბატონო. და ესე იგი ამ დობრი მიშკას სკოლაში. აი, დობრი მიშკას სკოლაში სწავლობდი. ჯერ ერთი კლასში. აი, როგორი ეროვნების კაცის გინდა? ყველაც მე ვეყვები 50-იან წლებს, გაიგე, გასული საუკუნესა. ოსი, ქართველი, რუსი, ქურთი, სომეხი, რის ნაციონალურ საკითხზე ლაპარაკი და რაღაცა. ქურთების ქორწილში მიკეიპი აი ეს აი სორტის ეს წავუს რაღაც ნიშანს ადებს ალბათ იცი გამოვლილი კაკე ერთი გვერდს ეყავდი ხო და ესე ერთო მიყვებოდი ამებს აი ესე აჭარულს აკავს ცოტა რაღაც და ეს ბრა ძალიან კეთილი ჯო ქართველებიო სიყვარული ეგეთი ტოლერანტი როგორიც თბილისია საერთოდ და მრავალ ნაციონალური 85 ეროვნება ცხოვრობა 85 აქედან სულ მერაც მახსოვს ისტორიულად ეს არ ჩემებს 77 წელში ვარ ახლა სულ იყო სიყვარული მეგობრობა რა მithumetes ის სსრკ-ის პერიოდი და დაწყებული სულ რა და იქო საერთოდ გულაობდი რუსეთში და მოზმე რესპუბლიკებში და დიდ ქვეყნებში და გუნდის კაპიტანი ვიყავ იმას სავისფალ ჭიდაობაში 6-7 წელიწადი და სადაც ჩავდიოდი იყო სულ რეალიტაში და სიყვარული და სიკეთე ესე როგორ მენატრება ამხელა საბჭოთა კავშირში ხო გუნდის კაპიტანი იყო მაინც ქართველი. კი, როგორ დიდი სტანდი იყო. ხო, მაგრამ ნუ ამას ამ ავტორიტეტს ხო მოპოვება უნდა რა. ასია ქართული ფენომენები ადვილად არ არის, მაგრამ არიან და არიან. და ესე იგი წავედი თუ იმაში. ხატრო როგორ ტანვარჯიშის წრეში. ტანვარჯიშის მაშინეს მოდაში იყო ეს. მოდაშიც იყო და სხვათაშორის ძალიან ბევრი რა ემოცია ჭიდაობაში მაგან რა. ეს სიცხარტე ძალა ფლაებში შუნგებს ხარობდა. შუნგებს ხარობდა ჩამორთმა კისეზე. ისე ტექნიკურად ვაკეთებდი რომ ცხვირით ერჭებოდა და საჯი ვერ მაძლებდა გაფრთხილებას. ლამაზად ვაკეთებდი ამას. ქალაქურად ჭიდაობდი, ფეხი ჭიდაობა არ ვიცი. ერთხელ წამიყვანეს იცოდი ხოლმე საერო დღესასწაულები. 9 მაისი და რაღაცები გამარჯვების დღე და ის პატარა ბიჭი ვიყავ მაშინ 11-ის თუ რაღაც კარალი დედაჩემი იქიდან იყო დედაჩემი გორი და კარალეთი სოფელი გორის რაიონი იყო ისტორიული ნაჭარმაგები ხო და იქ იცოდნენ ეს ქართული ჭიდაობა ვიღაცა გამომიყვანეს და აი ხო შუა ფეხი გამიკეთე და არ დამაგდო ბეჭედი ეს ფეხები არიცი ვაი მე ვიფიქრე არა ვიცოდი მე ფეხი ჭიდაობა და რაღაც ხოდა баба ჩემმა მეთქე, ой, შე შემარცხნეო, мамаს ჭიდაობდა, ბიძას ჭიდაობდა. ორივე ფიზიკურად ძლიერები იყვნენ ჩემზე. აი, ზოგი გაბარიტები და რაღაცა. ძალიან ჯანიანი ხალხი იყვნენ. ხო
ალბათ კვიცი გვარზე ხდის ნათქვამია და მე მეც იქიდან ვიფიქრე კაცო ბიძაჩემა მიმიყונה თავის პირველ მწერლთან მე აქ მოურჩიდან ყველაფერში წაგება მწარეთ მახსოვს წაგებაზე მოგება უნდა ისწავლოს ადამიანმა მაშინ ტანვარჯიშს და დადიოდი ტანვარჯიშს დავანებეთ თავი ესე იგი წამიყვანეს ამ შალვან ოდაძესთან ტექსელის გმირთან ნამყოფია იქ ა ტექსელში ო ის ვაშკაცი კაცი კაი კაცი ნუ გამბრძუ გამოვლილი კაცი ცხოვრება და სამბოში ორგზის ჩემპიონი სამჯერ ჩემპიონი თავისუფალ ჭიდაობაში კარგი მსვლელი ღირსეული მოკალაკე და არასოდეს არ მიღალატია ეგეთი მსვლელი მყავდა და მყავდა მთელი თავის ცხოვრება და ეს ხან ვაბრაზებდი ხან ესე როცა ვაგებდი მე ხომ ნერვიულობდი წაგება ხო იცი ის მოწესრიგება არასოდეს არასებო ხმებრო თქვა სტრატეგიაო და რაღაცა ჩვენი ქართველები დოპინგი იყო ჭიდაობის გასვლის წინ ერთი ჭიქა ხინო ხინო ხო არა ბავშვობაში მაგას არ ვაკეთებდით ახალგაზრდა იმერა ბოლოში ცოტოტას ვაპარებდით ხოლმე არა ჭიდაობის დროს არა აი შეკრებებს რო ვიყავით რაღაცა აქედან ვიქუდა ხოლმე შეკრებებს მე კოპიშვილი რაფენ სონდა ის ვაი პირდაპირ დაარსდა ბახტ გავიდოდა და ესე ჩამოდებდა ჩავგამოკრავდა სარმას ესე და აი ხელები ქონდა აფსიგდე და აი სისხლი გაზდიოდა კაც რომ მოუჭერდა აი აქ აქედან უწეს უწითლდებოდა ხალხს გაგი ისეთი დაუწარი გონიერი იყო ძალიან ძლიერი პიროვნება იყო მოკლედ ჭიდაობა დაიწყე და სიმულიერი რა თქმა უნდა ბიძაჩემა რომ მიმიყვანა და ის სალვან ოზაძე მე არ მომიშვა და დაიწყე და დაიწყე ერთხელ წავაკე მეორე წავაკე მე მოვიგე მე წავა და მე პირველი რაც იყო რაც თავარია გო ჭაბუკებში მოვიგე მე ერთი ფინელი ჩამფინეთთან ქონდა შეხვედრა ის მოვიგე სტადიონზე პატარა ეს რომელი წელია დაახლოებით ეს არის 57 58 წელი და ეს და 59 წელიც მე იქ უკვე ნაკრებში შევდივარ უკვე საფსა კავშირის ახალგაზრდებში და უკვე 20 წლის ხართ ماشي 19-ის ჯერ და მე ეს ნენა და ფეხი რო იტყვიან ავიდგი ჰაბიბი ჩამოვიდა აქ 61 ცირკში მაშინ ისეთი ტიტულები არ ქონდა და რამე და ის შეხვდი ჰაბიბს ირანელს მაზანდარელს მაზანდარელი ვეფხვი აი მოხდა ჩვენ შორის მაგარი ჭიდაობა იმი ფიქრა ეხლა რამაც წავაქცევ უცბატო და არ გამოუვიდა იმას რაღაც და თუმცა ვერიყავი კარგად მაგრამ დიაკენი იყო სტარში და ჩვენი უმფროსი წელი ძალიან კაი კაცი ალექსანდრე და მიხაილოვიჩი ხო და ვითხრა თუ ამას შენ მოიგებო გურამო წელსო მე ვერ დაგაყენებ იმიტომ რომ გუნდში უკვე დგას ბეკმურზოვიო იაპონიაში იყო მსოფლიო ჩემპიონატი და გაისა 100% დაგაყენებო ხო და 7-6-ზე დამთავრდა მაგრამ ვიჭიდაეთ გლანდებში რომ მე გლანდების მქონდა სიცხეც მქონდა მაგრამ იმით მაჭიდავეს ხელწერილი აა რო გენადი ბაკუშევა როგორ არ მაგდოს ეკიმი ჩვენ საფთა კავშირის ნაკრების დამაწერინა რამე რომ მოგვისლოჩიჩიო მერტმან დიდაიბო რაღაცა რომ მოხდეს კაცო ამ დროს ვიჭიდავე ანგულანთებული ვიყავი აი მინდოდა რაღაც და ეს და ის წამოვიდა წამოვიდა კიდე ამ წამოვიდა კიდე ამ წია გაგიჟდა კაცი 7-6-ზე დამთავრდა დიამ მე ვეღარ და ამასობაში ბახ იქიდან ვოვარუბაშვილი შედი არ გამოქვიდე შედი დამფარდა დარბიდან დაგდეს ფეგდეთ გაზ არის რეალი არის თელი ამბავი მამაჩემი დედაჩემი ტივის ტივის იქნები და ნუ ეს იყო სანახაობა რა თავბრო დამეხობ და დამთავრდა ამიციეს ხელი სადავარ ვეღარ მიყვდი და გამიყვანეს მე უკან იშადურების ფირტი რაღაცები აქეთ ეკი და მესამე დღეს ჩემი სიძე იყო კოკა მუჯერი კაივას კაცი კაცი იყო რაზე ზემელელი კაცი იყო რაღაცა იცი შენ დისკვარი და ამიყვანეს მე იქ წოპესთან ჩემ ვახტამ ქუბძესთან ჩამხედა რამ გაჭიტავა გურამ გული რო არ გაგისკდაო შენ რო ჩამხედა კაცი და ეთქვი რაში გამიკეთა მე ეს ამ მაგლიჯა ესე ხედი რაღაცები ჩამიყო მაზანდარელი ვეფხვის ტყაოსანი უკვე იყავა და უკვე დაიწყე და დაიწყე იმის მერე და დავიწყე ჩემო კარგო და 1-5 მსოფლიო ჩემპიონატი ირანთან დიდი ამბები ჰქონდა ირანში რეზა ფეხლავი მაღალ დონეზე ფრთებოდა ძალიან ჩვენ კაცრავად კლავს არის მაყურებლის ეთერში გავცეთ მასულ მოვისმინოთ უკვე სწორად რასურს მაყურებელს საღამო მშვიდობის თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ მე ვარ გისმენ პირდაპირ ეთერში ხართ გურამ საღარაძე ეს კარგი მოჭიდავე კი არა მაგრამ კარგი ადამიანი არ არსებობს кайхаре თქვენი ძილიოთ შოკოლადის ქარხლის მეფე იყო ეს გურად მე ვარ ლია გვიმრაძე საიდა ვი გაიხარე განაცოდი გაიხარეთ მე თვა გაგახარო თქვენ საიდა როგორ ჩას
გამეხარდა ძალიან. რა კარგი პერიოდი იყო, რა კარგი ქარხანა იყო, რა პროდუქციას უშვებდით და რა შემადგენლობა იყო, რამდენი გარდაიცვალა, რა გული მწდება, რა ზოგიერთი სიმართლე. შოკოლადებში რა გაგინდა? შოკოლადებში ვიყავი, ბევრ ადგილას ვიყავი, სხვათა. მეპურეც ვიყავი. მართლა? აბა რა, უფროსი მსნელიც, მეპურეც, სკოლის დირექტორი ჭიდაობის. და ბოლოს აღმოჩნდა ჩემამპლუაში ახლა. ფიზკულტურულ სპორტულ კლუბ დინამოს. აი რა ხდება ამ ფიზკულტურულ სპორტულ კლუბ დინამოში? დინამო ფეხბურთი არ არის ამ კლუბთან? არაფერი ეს დაჩაგრებელი რო არ დაიწყო. ფინანსისუფლებამ ჯიჯგნა და ჯიჯგნა რა შე ეს კლუბი და ეხლა გვინდა ამის რეაბილიტაცია გავაკეთოთ, ფეხზე დავაყენოთ და რაღაცა და ალბათ დადგება ფეხზე და ზარი არის. სტრატეგია იყოს და ჩვენი სავიზიტო ბარათი ჭიდაობა, ჭიდაობა და ჭიდაობა. ჭიდაობას მოაქვს მედლები. გასაგებია, ეხლა მაყურებელი ზარი გვაქვს კლავ ეთერში, საღამო მშვიდობის, თქვენ პირაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. ბატონო გურამ. დიახ. ბატონო გურამ, თქვენ გამძანდებით საქართველოს და თქვენ გამძანდებით ქართული ერის ერთადერთი წარმომადგენელი. თქვენაირი სპორტმენები რომ იყვნენ ქვეყანაზე და თქვენაირი ერთგულები რომ იყვნენ კაცობაში. ას რაჭა გადაშენდებოდა და ას ქართველი ერი თქვენი თქვენთვის ყოველთვის საყვარელი ნელი მაისურაძე. ვაი თქვენ გაიხარეთ ქალბატონო ნელი, ისე ვრაჭველები ბალერში ყოფთ, გაგახაროთ ღმერთმა და თქვენი ნამკურნალები კი ვარ მე, უნდა რეკლამაც უნდა გაგიკეთოთ თქვენ და უნდა გამოგზავნო ბევრი ხალხი თქვენთან, ვისაც სხვისი აწუხებს რაღაცები და სურდუები და რაღაცა. ანუ ზედა სასუნთქი გზების პრობლემა ჰქონდა ესე თქვა. დიდი მადლობა ქალბატონო ნელი, გაგახაროთ ღმერთმა თქვენ. და ჩვენ საუბრობთ შეხარ ჩემი ბატონი იმ მოგონებებში. ირანთან მიმართებაში საუბრობდით და მე ამას ფეხლევი, რეზა ფეხლევი. ირანის რომ ირანში და თეირანი და მაგის საყვარელი ფალავანი იყო ჰაბიბი, ხო? მაგრამ იმ პერიოდში ჰომეინის პერიოდი რო იყო და ეს ჰომენი უკვე არისო გამეგეშენ. და ჰომეინს გაყვა, მაგათ ყავდათ უდიდესი მოჭიდავე, რომელსაც უდიდეს პატივსაცემი დღესაც და მისაპლავთან მიდია და იჩოკებენ. ეს იყო ტახტი გოლი ეგეთი მოჭიდავე იყო. ოლიმპიური ჩემპიონი, მსოფლიო ჩემპიონი. სხვათა შორის ერთი წაგება აქვს მაგას, პატარა ბიჭი იყო მაშინ ავსტრალიაში, არა ჰელსინკში წააგო დავიცი მაგურიძესთან. დავიცი მაგურიძესთან. აი ეს ოლიმპიური ის არის. აქ წე რომ მოვდიოდი მე სხვათა შორის რაფილჩი მიშკიანს უროკავდი ჩვენ უფროს მეგობარს. ჩვენ მოვიკითხავთ ბატონ რაფილს, უფროს სხვათა ეხა ზარი გვაქვს მაყურებელი. მეტა რაფიკა იყოს ეს და ვილაპარაკოთ ბატონ რაფილს, ხო? გისმენ პირაპირ ეთერში ხართ, საღამო მშვიდობის. პირაპირ ეთერში ხართ, გისმენ. ალო. ალო, გისმენ. ბატონ გურამ თამიძე. კი ბატონო, გისმენ, გეცვალე, გისმენ. ბატონ გურამ თამიძე. დიახ, ბატონო, კი ბატონო, ბატონი გურამი გისმენთ და გაგცემთ პასუხს. აი ახლა ტელევიზორს უყურებ და გურამ. არა, მაგ ტელევიზორს მე უყურებ, ჩვენ გვესაუბრეთ. არა, მესმის თქვენი ხმა, მესმის, ყველაფერი მესმის თქვენი. ბატონო გურამ, კისლოვსკი გაიხსენეთ, კისლოვსკი. დიახ. შეკრებებზე რო ვიყავით. გახსოვთ კარგად კისლოვსკი. ძალიან კარგად მახსოვს. იგი გახსოვს? კი, მახსოვს. გავაშელი მახსოვს, საყვარელი ხალხი მახსოვს იქ. ანუ რითი დამთავრდა რესტორნის ამბავიო, ალბათ იმას გულისხმობს ჩვენი მაყურებელი. დია. თელი ჩემი რაჭველები, ადგილობრივი რაჭველები ვიციყავით, სულ ყველა მახსოვს იქ ისლავოცკში. ო, ბელო. გაიხარეთ, თქვენ გენაცვალეთ, გაიხარეთ. ო და მე ვარ, მე გენაცვალეთ იგერ. იცოცხლეთ, იცოცხლეთ. ეხლა აქეთკენ ხარ თბილისში? ნა და გათიშა ტელეფონი. ხო და აი შეგენაცვალეთ, გენაცვალეთ. ო, ხო, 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 თქვენ გაიხარეთ ქვეყანაზე, თქვენი ყურადღება და სიტყვა არასოდეს არ დაგვავიწყდება, ჩემო ძირფასო რაჭველებო, ჩემო კუთხის შვილებო, ხო იცი მე რაჭველი ვარ, ძირძველი რაჭველი ვარ, იქიდან მოსული ვარ მე, ჩემი შობლები, мама ჩემი, ბიძა ჩემი, ესენი მოჭიდავეები და რა ვიცი, ვამაყობ ჩემი რაჭველობით და ჩემი ქართველობით. და დაგლოცოთ ღმერთმა სულ.
დაიხარეთ. ზარი გაიტიშა, დიდი მადლობა ზარისთვის და და რაფაელ ჩიმიშკიანი, არა ჩვეულებრივი ადამიანი. როგორ მინდა აი საყვარელი ხემი ტერფამდე სპორტსმენი ნამდვილი. ნახდათ და ისირაზია ნაწყენი. მე ვიყავიო პირველი ოლიმპიური ჩემპიონია. დაცხადებდი ამურას, ამურა უყვარდა ძალიან. ეგენი ხო ვიცი, ჰელსინკი 52 წელი. პირველი ჩემპიონია. პირველი გასვლა საბჭოთა დელეგაციის და ქართველები იქ. პირველი მე ვიყავიო. იქ წუთებს ვინიტვი და რაღაც შეიძლება მართლა იყო, მაგრამ ქართველი რო იყო, იმიტომ გამოაცხადე თქვენ, რა აი ეს ჩემპიონი. კარგია მერე. მე ვუთხარი, არამეთქი კაცო, შენ ხარ ეხლა ჩემპიონი, არ გახსოვს რო უთხარი? მე მახსოვს კი რო უთხარი. შენ ხარ პირველი ოლიმპიური ჩემპიონი. აი დარეკავს ალბათ ბატონი რაფაელი დღეს და გავცეთ პირაპირ ეთერში. ბაზუ გდა ზარი გვაქვს ყოველ ეთერში, საღამოშვიდობის თქვენ პირაპირ ეთერში ხართ გისმენთ. საღამოშვიდობის. ისა ბატონო გურამ. დიახ. მოგესალმებით ბატონო გურამ. დიახ, გესალმებით მეც. და ტელევიზორს ხოდა ჩაუწიეთ რა თქმა უნდა. დობრი მიშას რო ახსენეთ თქვენ. აი მისურს ვენაცვალე, ის იყო სპორტული სკოლა, იქ ავიდგი მე ფეხი გამიგე თქვენ. ხოდა ტელევიზორს ჩაუწიეთ ხო ბატონო. არის ჩემი დედის ალალი მამიდაშვილი, რომლებიც ერთად იყვნენ გაზრდილები. ჩემი დობრი მიშკა? დობრი მიშა და ჩემი დედა. ხო ავტო კიდე რა ვიცი ავტო დიდი ხანი არ მინახია მაგის სიძე მიყვარს კიდე სიძეს კაი სიძე ყავს მაგას ქალიშვილის ყმა ბატონო გურამ და ძალიან მიამაყება რომ თქვენ ხშირად ახსენებთ დობრი მიშას იმიტომ რომ ჩემი დედის ალალი მამიდაშვილი იყო ისა და ერთად გაზრდილები იყვნენ არა კაი კაცი იყო ძალიან და კაი სკოლის კარგი სკოლაც იყო სპორტული სკოლა იყო არ იყო სპეციალიზებული მაგრამ ისეთი სპორტსმენები გამოუშვა მაგ სკოლამ. უამრავი ჩემპიონი, მეცნიერები, აკადემიკოსები არიან დღესაც, კაცო, ის ხალხი ზოგი ცოცხალია, უმრავლესობა და მე ბედნიერი ვარ, რომ ამ სკოლაში ვსწავლობდი მე და ვერცხლის მედალზე დავამთავრე სხვათა შორის ის სკოლა. ისე კარგი აზრია, კაი ხალხს აღხსენებს. მადლობთ რომ დაი. კარგი ხალხი, რა ხშირად უნდა ვახსენოთ. დაუცილებლად. იქნება რამე გვეშველოს. იქ ირანში გამოვედი რო ნახა ესე იგი რომ სუმოუგე იქაურ ფალავნებს და იმეებს და ამ დროს ადგა თელი ხალხი და იხედავ ერთი კუთხისკენ იქ ზევით ბით დარბაში იქითკენ და თურმე შემოსულა ჩუბა ტახტი რომელიც წასული იყო ირანიდან ამას გაძევებული კი არ ყავდა მაგრამ ხომეინთან ერთად იყო აიათოლასთან ერთად აიათოლას პიროვნება იყო ეს გაერიდა და ამიტომ გაერიდა რეზა ფეხლევს რეზა ფეხლევი კაცრად არ ექცეოდა არავის მისი ძმა ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე იყო ირანის და ძალიან კაი კაცი იყო და თბილი იმასაც ვიცნობდი რეზა ფეხლევმა გაიხედა ესე და ის ადგა ფეხზე და რეზა ფეხლევმა ესე ცხვირსახოცი დანიშნა ესე და სითბო გამოხატა მის მიმართ გაეგე დაждდა იმას აინტერესებდა როგორ იჭიდაებდა იქ მედვედი გაეგე ჩვენ ნახტაფშთა კავში მედვედი იყო იქ ჩასული რა და იმის ჭიდაობა ძიმეტონაში უნდა და ენახა მას გამიგეს და ამიტომ დავებახს რომ თაკინა განმოგზო ვინერენ კიდევ ზარი გვაქვს მაყურებლის და გისმენთ საღამოშვიდობის თქვენ პირაპირ ეთერში ხა ალო ა გისმენთ ალო ალო გისმენთ ბრძანეთ ო ალო კი ისმის არის მე კი კი გისმენთ პირაპირ ეთერში ხართ ბრძანეთ ხო აგერ ველოდები და არა არა ტელევიზორს ნუ უყურებთ ტელევიზორს ცოტა დაგვიანებულად მიდის ესე თქვა აბა როდის ვისაუბრო აი ეს დაისაუბრეთ პირაპირ ეთერში ალო გისმენთ ალო გამარჯობა გამარჯობათ ბატონო გურამ დიახ მახო ვარ. მახო ვარო. მახო, როგორ ახარ მახო? ყოჩახ შენ მახო რო გაგახსენდი. ბატონო გურამ. ხო. თქვენ განაცვალეთ. გაიხარე. მერტი იყოს თქვენი მფარველი. მადლობთ მახო. ხომიცან ბატონო გურამ. კი. კი. აღარ თიყავით ოჯახში ხო კარგად? გაიხარე, გაიხარე მახო, ნუკო კარგები, ნუკო კარგები. გაიხარე, ჩემ რეზიკო ძალიან უყვარხარ შენ მახო. ხო, მე ვარ, მე ბატონო გურა. ვიცი და შენ ჩვენ გვიყვარხარ, კაცო. ყველა კაი ადამიანი გვიყვარს ახლა.
გლახა არ უნდა გიყვარდეს, იმიტომ რომ ვისაც ქვეყანა არ უყვარდა, ვისაც მეგობარი არ უყვარს, მე ეგეთ კაც ვერ ვეკარები და ვერც გავიკარებ და რა ვქნა ახლა. ეს მაქვს სიმართლის თქმა, უნდა უყვარდეს ადამიანს რა. ვისაც ჩემი ქვეყანა უყვარს, ჩემი ხალხი უყვარს და საერთოდ ადამიანი უყვარს, დავლოს საყოველთვის და გვერდში დაუდგები რაც შემიძლია რა. მახო შენ ერთ-ერთი კაი კაცი ხარ. მადლობა დიდი. ესე იგი სმენა კარგი გაქვთ და სიმღერასაც არ უჩივით. სიმღერას არ უჩივი ხო, მაგრამ იქ ეს ისადგა, არ გარყეულა არაფერი. სუ ბოლომდე იჯდა ზევით. იმან იმან ანიშნა, რომ ჩამოდიო ჩემსკენო და ის იქ დარჩა. მერე ჩუმად გავიდა და გაქრა და გაქრა. იმისფერი აღარ გამოჩენილა ისა. იქ შახის თემაზე ჩვენ განვაგრძელებთ, საუბრობთ კლავზარი გვაქვს. კიდე ზარი, ეხლა ზარები მოგვაწვება ჩვენ. მეორე მეგობრებო, ის გამარჯობათ. გამარჯობათ. ბრძანეთ, პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. რევაზოვიჩ, გამარჯობათ. დიახ, გამარჯობათ, გამარჯობათ, ოქრო, გამარჯობათ. ზაზა ტყეშელაშვილი გაწუხებ, ჭიდაო. გაიხარე ზაზა, გაიხარე, ჩემო მოწაფემ, ჩემო ლომო, ჩემო კარატისტო. ჩვენი საამაყო ერის სასიგადულო კაცი ბრძანდები, ჩვენთან ბევრი რამე ვისწავლეთ და კარგი ადამიანი ხართ და პატივსაცემთ ყოველთვის. გაიხარე გენაცვალე ჩემო ზაზა, კარგი კაცი ხარ შენ. შენი ძმა, შენები, ყველა ტყეშელაშვილები მიყვარხართ ჩვენ და გაგიმარჯოთ ღმერთმა სულ ყველას რა. კარგად ბრძანდებით. კარგი მოჭიდაროც იყავი შენ. ბევრი რამე გვაქვს ნასწავლი თქვენთან. გაიხარეთ, გაიხარეთ. მე მინდა ვიყო თქვენთან ერთად დიდი ხანი, დიდი ხანი და მოესწროთ ქვეყნის გაფრთხილებას და ბედნიერებას და სიხარულს. თავარია თქვენაირი გამოცდილი, ასე ვთქვათ, სპორტსმენები და ამ საქმეში ყველაზე კარგად ჩახედული და გამოცდილება ხო ყველაზე დიდი საგანძურია. განათლება აუცილებელია. გამოცდილებას ვერ შეიძლება თუ არ გაიარე და თუ არ გაიზიარე გამოცდილება. და მე აი ხო ცოტა სპორტში შევალა ესე რა. კი ბატონო, თქვენინება და ძალიან ღრმად არა ზედაპირულად, მაგრამ მე არ მის მაგრამ ურთას ხურცილავასნაირი ადამიანი და საშა ჩიავაძესნაირი ადამიანი ფედერაციიდან როგორ უნდა გამოუშვა ამიხსენ თუ შეიძლება. ეს გამოუშვეს და არც მე ასე ვიცი. არა, ერთს კი ვიტყვი მე რომ მე ორივე ძალიან მიყვარს. ჩემი მეგობრები არიან. თუ მე ვწდები მე ამასინა დაურეკე მურთაზის. მურთაზის დაურეკე. ჩვენ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობდით. შენ ციყავი იქ. კი ბატონო. აი, როდის იყო იქ? ამასინათ რა ბოლო არჩევნები რო იყო. სამეგრელო მოვიარე და ყველაფერი და რა გრეალი და რა ტაშები და ეს. ეხლაც მოვივლი ჩვენ და ყველგან მე ოცნების წევრი ვარ კაცო და ვიკლებ. არა არა, უბრალოდ ბატონ მომურთას ხურჩილავა. არა, ეხლა არა არა, რატო გამოუშვეს? ლევან ნოდია არო. არა, მე მიყვის. ესენი რატო არიან ესე და გამკითხავი უნდა ყავდეთ ამ ხალხს და გვერდში დამდგომიც უნდა ყავდეთ. მაგალითად ეხლა მე მოჭიდა ერთ შეხება ჩვენცდებით და მაშინ ბოდიშს მოვითხოვ თუ ეს ასეა და თუ არა და ისეც ასეც. ეხლა მე პირდაპირ შეიძლება მე ეს ხალხი არის ჩვენი. ახი კალაძეს მე უდიდეს პატივს ცე. ახი კალაძე მან ვეტერანებს ყურადღება აუცილებლად უნდა მიაქციოს. რა თქმა უნდა, კობიაშვილმა ახალმა, რა ქვია, პრეზიდენტმა უნდა ვეტერანი უკვე ის ქვეყნის წინაშე ვალმოხდილი ადამიანია. იმის ქუჩაში ანაბარა და ბედის ანაბარა დატოება არ შეიძლება, ჩემო კარგო. ეს ცხოვრება ეგეთია, რაც. სხვათაშორის სოციალურ ქსელებში ამას წინათ რაღაც ესეთი განცხადებას ავთო, რომელიც მე გავიზიარე ესეთი ლოზუნგივით იყო ქვეყანა, რომელიც ვეტერანეს პატივს ვერცემსო, ვერცერთომს ვერ მოიგებსო და იგივეა სპორტიც, იგივე ომი არ არის, ოღონდ შეცვლილია იარაღი და ბრძოლის წესები. ვეტერანი კაცო, ეს არის ადამიანის საპატიო წესი, მაპატიეთ გისმენთ. მე ესენი მსოფლიო რანგის ფეხბურთელები არიან, არ დაგავიზდეთ კაცო. გისმენთ. პირდაპირ ეთერში ხართ. არის. არ უნდა შენი ლაპარაკე. რომელი მე ლაპარაკე? საღამო მშვიდობის. გამარჯობათ. ბატონო, მე ვიდა მოგესალმოთ პირველ რიგში. იცოცხლეთ. სიმღერით? მე გიყურებთ ახლა ტელევიზორში. ხო. და მიხარია რომ ჩემს გურამს უყურებ ახლა მე პირდაპირ. გაიხარეთ. იცოცხლეთ. ჩემო გურამ. დიახ. გაგიმარჯო, შენ შემოგევლე. საშა ვარ ბიჭო, საშა. საშა? ჩუტლიკა ვარ. ჰა? გურამ. ხო. ჩუტლიკა ვარ, ჩუტლიკა. ვაშე, საშა ვარ, შენ შემოგევლე. გაიხარე, გაიხარე, გაიხარე. გურამ, გიყურებ და მიხარია, რომ რამდენი ხანი არ მინახი ხარ? ისაცხლე. აი, რესტორან იმერეთში როცა მოდიოდი და დაგხვდებოდი ხოლმე მე საშა
ჩუდლიგა. ვიცი, მაშინ ბერსაკი ვეღარავსო, ვეღარავსო. ისურე ფაეხლა და გახარებული ვარ. იცოცხლე, გენაცარე, შეიცოცხლე. გიყურებ და გახარებული ვარ. გაიხარე საშა, გაიხარე, გაიხარე. გაიხარე. იცოცხლე, მე როგორც ანუ რესტორნიდან მეური ზარი გვექნება ჩვენ სხვადასხვა რესტორნებიდან და რესტორნიდან ყველგან გვექნება, მით ყველგან უნდა იტრიალოს ადამიანმა, მაგრამ ზომიერების ზნობა უნდა კონდეს და სიყვარული ზნობა ხო უნდა კონდეს თანდები. რესტორანში წასვლის. იმას ვამბობ. ხალისი სულ ისე საშხალებია. აი გული მწყდება რა. რატო უნდა იყოს მურთაზე 400? მოდი ერთხელ მოვიწვიოთ ბატონი მურთაზე გადაცემაში სტუმრად. მოვიწვიოთ ბატონო. კიდევ ერთხელ მოგიწვიოთ თქვენ სტუმრად. და შენი გულისკივილი უნდა გაიგოს უკან ახლა ბატონი მურთაზის გარეშე ახლა საუბარი ცოტა ხერხული თანადგომა თუ არ იქნა და ურთიერთ ხარდაჭერა და ეს სიყვარული სვამაუა ყველაფერი რა თქმა უნდა თანამდებობა მოდი მოდი ეს საუბარი ბატონ მურთაზთან ერთად განვითარ ბატონ მურთაზის ღვაწლი ამაგი და მიღწევი და ტალანტი და ნიჭი ფასდაუდებელია და საზოგადოება იცის და არაერთხელ შევახსენებ თუ საჭირო იქნება და უბრალოდ ამ საკითხზე ბატონ მურთაზთან ერთად ვისაუბრო და ბატონ მურთაზი კიდე უფრო რაღაც საინტერესო ამბებს ნოდია საყვარელი ბიჭია ბატონ ლევანოდია აი დათუნაშვილი მეტ აი ილია მოუკითხავს ვინმე ზარი ზარი ზარია ეთერში საღამოშიდობის გისმენთ. მოგესალმებით. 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 ბატონ გურამსაც მივესალმებით, ჩვენს ლეგენდარულ და დიდ მოჭიდავეს. გაიხარეთ, გენაცვალე. ო, აი ახლა დღეს იყო თქვენთან საუბარი, რომ ხო. საშა ჩივაძეო და მურთაც ხურცილავაო, ასია ჩვენ საქართველოსი ეს მდგომარეობა ასეთია, ბატონო. აგერ ლევან თედიაშვილი, ლეგენდარული ქართველი ფალავანი. ხო. შიმშილობის აქციაზე იჯდა და შეიძლება ესეთი რამე იყოს. ხო, ეგი პოის ლევანის ღმერთმა კარგად გვიმყოფოს, ნუ ეკონომიურად არაფერი არ უჭირს, მაგრამ ის უთანაგრძნობდა, ის აქციაზე უთანაგრძნობდა, სიმართლის გვერდში დადგა ლევანი. ლევანი ბუნებით ვაშკაცი კაცია, მან სამშობლო შვილი შეწირა, შვილი. იცით ეგ ისტორია მისი. იმის მერია რომ ესე დავარდა და ის თორე ვაშკაცი კაცია და აი აი ირანის და შახის თემას ჩვენ კიდე განვაგრძოთ ხო ამას გულისხმობდი რომ ბატონ ლევან თედიაშვილი იყო ხო თუ არსებობს შახს შეცხოვა და პატიმარი განთავისუფლა ხო ვისი შეწყალება შეცხოვა ეგ ზუსტად არ ვიცი მაგრამ იქ ირანელებმა შეცხოვეს ირანელებმა შეცხოვეს იქვე ირანში ეგ როგორც კონსულტანტი ისე იყო იქ და პატიჟებდნენ მას და ну იქ დიდ პატივს ცემდნენ ლევანი ძალიან პოპულარულია და სხვათა შორის მაგრა მეგობრობს ჰაბიბთან და ჰაბიბს ხშირად შემოუთვლია მას რომ გურამი მომიკითხეთო მისი ჩამოყვანა მე მინდოდა წინა პერიოდებში და თუ მეხლა მერტმაკრა და დავდექით ფეხზე და საქართველოს და საყალაფერ სახელი და ერქობა და რაღაცა ჰაბიბის ჩამოყვანას რა ჯობია თუ ირანელ ისე ირანელ ხალხს მე აქედანაც მინდა მიულოცე სადაც მიულოცე ჩემი ხრიდან ცოტა ცოტში რომ ახლა მოეხსნათ ეს შეზღუდვები საერთაშორისო ემბარგო მოეხსნა და დღეს კიდე 8 ირანულ ბანკი გავიდა ასე თქვა სვიფტზე საერთაშორისო ქსელში უპრობლემო ჩაერთო და ასე თქვა ირანი დაუბრუნდა დანარჩენ სამყაროს და ამ ჭიდაობები და სპორტი, ნუ ლეგენდარული მოჭიდავეები ყავდა და ჭიდაობენ ისედაც. სხვათაშორის ფერეიდანელებს ხშირად ხვდებოდი. თიქ ბალეშიკობდნენ ძალიან. გულშემატკივრობდნენ საოცრად, იქ ვიყიროთ, გამარჯობათ მარტყოფით. გაგიმარჯოთ იქ ბორჯომიდანო, გაგი ძირთადად იქიდან მაინც ქვემო კარტის და ის აი ძველი პერიოდის საყვანილი ფერეიდანელები გამიგეთ თქვენ და დიდი დასახლებაა მაგათი და შეძანისდა ფლობე თავის წესებით ქართული იმით მარჩენებენ. ნუ შენარჩუეს კი შეიცვალეს ის, მაგრამ სხვათაშორის სპარსელები დიდ პატივს ცემენ. ისევე როგორც თურქეთში არიან ჩვენი ქართველები. ბევრი ქართველია იქ ჩვენი. კი და იმათაც პატივს ცემენ და როგორღაც ქართველს ყველგან აქვს თავისი ადგილი. ის თუ წესერად იქცევა, რა თქმა უნდა, თუ არ ჩადის ისეთ რაღაც რაღაცებს, რომელიც უკადრესია ჩვენთვის და ზარი გვაქვს ვაკურელის ეთერში გისმენთ საღამოშიდობის გისმენთ ალო ალო გისმენთ ჯემ გურამ დიახ ჯემალი ვარ კვანტალიანი გურამ შენ ჯემალ გენაცვალე შენ ჩემო კარგო ჩემ გურამ ჩემ ძველო მეგობარო ჯემალ შენ გენაცვალე ჩემი ციგრის დამამშვენებელო რავალი კარიკატურები რო დახატე იქ და სურათები თროად გადაღებული და
რა ნიჭიერი კაცი ხარ ყველაფერი როის ბოქსი ხო ხერის ჩემა ქალიში ბადამირეკა შენი მეგობარია ტელევიზორში ოდე ხა გადავხე ჩემო გურა მე რა მიხარე იცი ჩემო ძმო ხო იცოცხლე ჩვენი თაობის სპორტსმენებს შორის ერთ-ერთი უგანათლებულესი ინტელექტუალი ხარ და ეს სამაყო და ახალგაზრდა თაობებმაც შეიძლება კარგი ნიჭიერი სპორტსმენი იყო მაგრამ პარა ტიკით რა დაიკითხოთ და შენ და მოგბაძონ შენ ფრიაცე და ამთავრე საშუალო სკოლა და ეს რაღაცა გამონაკლისია მეგონია იყო მსოფლიოს ოგზი ჩემპიონი იყო ოლიმპიური თამაშების ვერცხლის პრიზიორი 600 გრამის გულისხმის იყავი ვერცხლის მედალოსანი ეს ცონა კობე 600 მეტი ხო და აწაგია და შენ ლეგენდარული მოჭიდავე ხარ და პიროვნება ხარ შესანიშნავი ჩემო გურა მე მიყვარხარ ძალიან მადლობ ჯემა ჩვენი სიყვარული კარგად იყავი, ჩემო გურა, დამიხარ და ძალიან დაგინახე ტელეთეთრი. გაიხარე, ჩვენ მეგობრობას გავუმარჯო ჯემალ. შენ ჩემი დიდი კვანტალიანების თაობავალი ხარ. გაიბიჭია ძალიან. ამისი მეგობარია ჩემი. დიდი მადლობა. ნუგზარზე თქვა, ხო? ხო, ჯემალ, გაიხარე, გაიხარე შენი ოჯახი და მამაოთი, მამაოთი, მიყვარს შენი შვილი მამაო. ჩვენს ეთერში რეკლამის დროა და ძალიან საინტერესო რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით არ გადართოთ კვლავ პირდაპირ ეთერში გადაცემა ჩვენი ქალაქი იქნება და ის თუმარი ბატონი გურამ საღარაძე რეკლამის შემდეგ სულ მალე დაგიბრუნდებით. კვლავ მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდა, გეტყვით რომ პირდაპირ ეთერშია გადაცემა ჩვენი ქალაქი, თქვენ შეგიძლიათ დაგვიროგოთ სტუდიაში ტელეფონზე 2:18 31 50 დასვეთ შეკითხვა ან გამოხატოთ თქვენი დამოკიდებულება ამა თუ იმ თემის ან სტუმრის მიმართ და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი გურამ საღარაძე, მოჭიდავე, ორგზის ოლიმპიური ჩემპიონი, ვიცე ოლიმპიური ჩემპიონი, სოფლიო ორგზის სოფლიო ჩემპიონი. აუ, ორგზის ოლიმპიური უფა კარო. ორგზის ოლიმპიური გეკუთვნის ნამდვილად, მაგრამ ის ვიცე ოლიმპიურიც ესე ხარ, იმიტომ რომ მაყურებელს კი არ წაგიგიათ. აწონვაში წააგეთ. ესე ჯონჯოლი ცოტა მეტი მქონდა და რამდენი კილო თუ გრამები? რამდენი მოგიმატეს წონა? კილო თუ 500 გრამით, მაგრამ ეგ 100 გრამით საკმარისი იქნებოდა. არაფერი. ეხლა გული რაზე მწყდება? მე ქალაქელი კაცი ვარ, საპატიო მოქალაქე ვარ თბილისის. ეგუნე. ვაკეში ვცხოვრობ რა. ეგ როგორ თქვა ეხლა მერიდება, საპატიო, იმიტომ ვინდა ამ ტრიბუნიდან ვინდა ეხლა აი ეთერიდან თქვა. მცხვენია, ქალაქში გავდივარ. ნუ ვაკეში და ფალიაშვილზე ვერ გაივლი რა ეგ ზაღლების პატრონებს მე ვთხოვ აი ამ არხით ზაღლის პატრონებს რომ ქალაქი ზაღლი ნუ ურჩევნიათ ქალაქს რა არა ზაღს თავისი ადგილი უნდა ქონდეს და პატრონო ამიტომ აი რომ ვიდის პატრონო მისდევს იქ ხელში დაიჭიროს რაღაცა და აწკრალებს იქ ჩვენი მეზაღლეები ჩვენ გია ბარამიძეს თავადობით პირველმა დაიწყო გია ჩვენი კინოლოგი და ყავდა სტუმრად პირველმა დაიწყო აი ცელობთ მაგრამ არ შეიძლება ახლა გეკითხე და უკვე რა ხავდა მეური მომლენი გვაქვს ჩვენ ევროპა ვიცი და ახლა აზიას ვერ ვეხები და ეს ევროპაში ეს ვინ ევრო ლოკავენ ქუჩას ეზოს და ყველაფერს. ვერ უნდა მოუვაროთ ჩვენ ქალაქს თო. უნდა მოუვაროთ. ანეს ნაგავი რომ ვიდი სადმე აქ დამხელა მანქანებით და სატყრიან რა ხდება ეკოლოგიას ხო ეს ავნებს ყველა. პიროჟინ ან ნაგვის გადამამუშავებელი ქარხანა რა ამდენი ფული რაღაცებში იმოდის. ნაგავ გადამუშავებელი ყველა დიდი ბიზნესია. ხო არ რატო არ არის აქ აი გეკითხები რატო არ დგას ეს საკითხი რატო არა თავრობა რატო არ ფიქრობ მარტივ პასუხს გაგცემ დინება ორი ცალი გააკეთონ ერთი დაპირ და მარტი მე მეუნება ხომ ეს თურა შე მეგრელი არა კახელი ხარო დინაპირ ვიცი ხოლმე თქმა პირდაპირ გიპასუხებ რა დიდი ფულია და იმითო დიდი ფული რა ნაგვის გადამამუშავებელი ქარხანა მერთმა ვერ აშოვნინო ფულს ისაც უნდა ყობა იმ ვიღაცასაც უნდა ვიღაცასაც უნდა ვიღაცასაც უნდა და ამიტომ არა გვაქვს არც ერთი არ მგონია პროსტო მე ეს მარტივად არ დამდგარა თუ დადგება და აქი და თუ არა გავაგონებ თმას ვიღაც ხელმძღვანელობაზე ორი ცალი მაინც უნდა დიდი ერთი თბილისში ერთი ქუთაისში სადმე ზონა არა იმასაც უნდა ის კულტურა გერმანიაში მაგრამ ბოთლი უნდა ჩააგდო ერთ ყუთში პლასმასის და იქა ქაღალდის კი ბატონო აი მას მივაჩვიოთ უნდა ხალხი ესეთო და ზარი გვაქვს ეთერში გისმენთ? დიახ, დიახ, მადლობთ. საღამშიდობის. ალო. ალო გისმენთ? გისმენთ? ალო.
გისმენთ? ალო, გისმენთ? კი, ტელევიზორი ჩაო. რაფაელ ჩიბიშკიანი ვარ. ო, რაფოჯან, როგორ ციკნა? როგორ გვანერმიულებთ, კაცო? გილოცა, ოლთავეს გილოცა. მადლო. რაფო, ესკუ, ესკუ ჯანით მერნე. ჯანთელობა, სიხარული, ბედნიერება. გაიხარე, რა მასწავლეშე, ხო გახსოვს? ესკუ ჯანით მერნე, რაფოჯან, ჩემო უპროცო ძმაო და მეგობარო. დიდხანს სიცოცხლე, 10 წლით უმცროსი ხარ ჩემზე და 100 წლის რო გახდები, მე მოვესწრო შენ 100 წელიწად. რაფოჯან, დრამად რუცულ მოცა. ინჩ მესე. აბა, ჯიჯე. აჰა, ჯიჯე, ეს ყველაფერი რიგზე. გაიხარე, გაიხარე. ის სური არ დავიწყები ას ნაჩით. პირველი ოლიმპიური ჩემპიონი შენახარ იცოდე. კარგად, მიჭებო. შენახარ პირველი ოლიმპიური ჩემპიონი. აი ხაზზე აღარაკოთ ბატონი რა დიდებული კაიკაცია ხო თქვით ეხლა უმრ რა ხდება აი ხო თქვით მაშინ გითხა აი რაფიკა ხო აღარ გეტყვის აი მე დაიწერებ ყველას უთხრე ეხლა კი დედაყავს ქართველი სადარე ხვეწებოდენ პლეხანოვი წერეთლის ქალი თუ არის წერეთლის ქალი ხო და სადარე ხვეწებოდენ მოსკოვში ერევანში სად ეს იყო მე საოცარი ფენომენი იყო რა ძალოსნობაში და ეს არსად არ წავიდა მე როგორ ჩემ უბანს და ჩემს თბილისს დავტოვებდიო. გიჟვით უყარ თავისი ქალაქი და თავისი შობლიური ქალაქი. აი და თბილისური ლაპარაკის არ დავიწყებია. არ დავიწყებ მეგრულად მეპასუხო. ჩვენი ძმა და მეგობარია უფროსი და ძალიან მიყვარს სხვა თავისი. კარგი ოჯახი და კარგი. დიდი სიყვარული და ზუსტად 10 წლით არის ჩემზე უფროსი. ეგეც მარტშია დაბადებული. 10 წლით? 10 წლით. ესე იგი 97 წლის. ხო. მერტვადი. ლომივით არის. კი ბატონო, ზარი გვაქვს კვლავ ეთერში გისმენთ. ძველ ვაშკაცებს ბატონ გურამ საღარაძეს და ო ზურაბედიას გაუმარჯოს ზურაბედიას აღავსიყვარულის შემოგევლეთ თქვენ გაიხარეთ გაიხარეთ ღმერთმა გაგახაროთ ღმერთმა ვიცოცხლე მიხარია რო გიყურებს ზურაბედია თქვენ შემოგევლეთ კი გიცანით ზურა არაჩვეულებრივი სმენადის გიტარა რო არ წამოიღეთ ძალიან დაბრალდეს გაიხარეთ თქვენი ოჯახის წევრები ბატონო ზურაბ ბატონო ბატონი ნუგზარი მოგვიგითხეთ, ბატონი ნუგზარი, ჩვენი აკადემიის პრეზიდენტი. ხო, შემოგევლეთ, ხო თქვენი ჭირიმე. გაიხარეთ. ვიცოცხლეთ ბატონო ზურავ, გაგიმარჯოთ. თქვენ შემოგევლეთ, დიდი მადლობა. მადლობა. აი ზეთი ამბავია, გიტარა უნდა წამოგვეღო, მაყურებელმა არიცის, მაგრამ ბატონ გურამი არაჩვეულებრივად ისე გითხრა. აი ჩვენი ტრადიციები და მე გავამი ძეხერხე. ეხლა საქმე რაშია. მე ვჯდები ჩემი შვილიშვილების მეგობრებთან. ავს მაგას მეგობრები სანდრო კობახიძე, კოტე ყიფიანიძეს, ახალგაზრდები და ჩემი შვილიშვილი, ერთი ყო პოეტია და ისიც ისე არაჩვეულებრივ ნიჭიერი ბიჭია და არის ბიჭი ივანიშვილი. სინამდვილეში მაგას ლუკა ქვია და ეს მაგრამ ვიცი ჩემი შვილის კლასელი იყო სხვა თავში. შვილიშვილი, უბრალოდ შვილიშვილი. მაგარი ლექსეს და ის მეორე გიტარას უკრავს და ჩემთან ხშირად მოდიან ხოლმე. ცოტა ჭიჭე სვავთ. ვაგზელებ მეგობრობას. მეგობრობას რა მოსვლის საქართველოს? ბაბუა და შვილიშვილი რომ ძებიან, იმაზე ტკბილი არაფერია და მათთან ერთად ღიღინებ. რას სვამთ ხოლმე? 1000-ნაირი ღვინო მაქვს და მიგზავნისვიე. ვენაცვალე ხო მიგზავნია სხვადასხვა ესე. დიმა კოტეჭიშვილი მყავს ერთი მეგობარი, ის მიგზავნის, მაგრამ გოგი მიგზავნის ხშირად, მეკოკიშვილი, არსენა მეკოკიშვილის შვილი. იჩემი ბავშვების მეგობარია. იმა დიდი ვენახები აქვს ხოლმე და რა. ზარი ვარ. დარჩეულ ღვინოს მიგზავნის. აა გისმენთ? აქედან ახლა კიდე გამომიგზავნის რო იცოდეს. აი მაყურებელი ყავს გისმენთ? ალო. ალო გისმენთ? ბატონო გურამ. დიახ. ბატონო გურამ. დიახ. მე ვარ კობაცუხიშვილი, თქვენი შვილობილი. კობა შენგენაცვალი საჩხერეში და შენ სოფელში ხასი. ყველა მომიკითხეთ სუხიშვილები გენაცვალეს. აუცილებლად ბატონო გურამი, როგორ მომნატრები ხართ ეხლა რო გიყურებდით ტელევიზიით ეხლა ვიყო. ა ბანდ გამოდის ეს ტელევიზია? ყველგან რა თქმა უნდა გამოდის. რა кайია რა. თქვენ გაიხარეთ მომიკითხეთ დედა შვილები სუ ყველა. გენაცვალე თქვენ. ბატონო ზურა, მე უბრალოდ ისე ვიტყოდი ყველას გასაგონათ რომ დღესდღეობით თუ არსებობს სპორტკლუბი დინამო, ეს არის ბატონი გურამის დამსახურება. გაიხარეთ. ეს არავის დამსახურება არ არის. ბატონი გურამის დამსახურება არის, რომ დღესდღეობით სპორტული კლუბი დინამო არსებობს, ჩემი საყვარელი კლუბი.
გაიხარე. გაიხარე კობა, გაიხარე. აღვადგენ დინამოს. ეს ძველი მოგილოცოთ და ყველა ფერიფიკეტი გიწურვოს, ბატონო. ძალიან ძალიან გიყვარხართ ყველას. გაიხარე, გაიხარე, იცოცხლეთ. სპორტულ დინამოში ყავს კიდე ერთი მარჯვენა ხელი ბურჯი. ახო იცი შენ. ჩვენ ზაქრო. ზაქრო, შენი მეგობარია. ვარაზაშვილი, კი, ჩვენი. ვარაზაშვილი. ეს დინამო ჩო ჩო. არა, ეხლა ჩემთან ტრაბახობს რომ უგეფო ჩო ბურცო და არ მიშა. არა, ზაქრო, ძალიან კაი ბიჭი ვარ, კორტისთვის აბსოლუტურად შეუფერებელია. არ გადამრიო კაცო. მაგალ დონეზე ბურჯანელი კაცია, კახელი. არ კარგად თამაშობს, არა კორც არ უხდება. უშვებ ხან ბათუმში ხან იქ თამაშობს იქ რაღაც მაჩში. შვილი არ ჩეულებრივი ვაჟი ყავს, კარგად თამაშობს, აი რომ мама უშლის ხელს. აბად გაიგებს ახლა რა ამბავს. ხო, მაგრამ დინამოს საქმეში მაგარია. არა, კარგი, კარგი. აი მე ვაიც მაყურებელს ესე ვიტყოდი, ესე იგი რა რამდენად დინამოს კონკურენტები მყავს ეგ. რამდენად წესიერი კაცი უნდა იყოს ან მეურენად გასვლიპული არც აიდან მოსაკიდებელი რო არა გაქრო ესე იგი ევედეში გაგიშვან ფინანსურ რევიზიაზე. ეგ და იყო იქ საქარო. აბა ბიჭო, მაგარი ევედეში. ევედეში როგორ გაგიშვან ფინანსურ რევიზიაში? აა ჩესნი ვიყავი. ო, კაი კაცი. კი, კი. და იმ დიდი ვარაზაშვილების თაომავალია. კი, ზარი არის კლავეთერში გისვენთ. მოგესალმებით, შემო. სალამი. გესვით ჩემი ხო? დიახ, დიახ გისვენთ. მივესალმებით თქვენს ტელე სტუდიას, თქვენს გადაცემას. შენს უსაყვარლეს ადამიანს გურამს აღარაძეს. გაიხარე გენაც. ლამაზ თბილისელს, ვაშკაცკაც, ორწმუნეს, კეთილშობილს, კარგ მეოჯახეს, მიხარიან რომ ასეთი ადამიანები არსებობენ გურამის სახით. თბილისი მდიდარი ქალაქია, შემო ბატონებო, ძლიერი ქალაქია გურამი რომ არსებობს. გაიხარე. გურამს აღარაძე სოფლიოს გააცნო. საქართველოს თავის ლამაზი ჭიდაობი და ჩვენ ვერელები მithumetes ერთად გაზდილები სულ სიხარულით ხდებოდით ამ ძლიერ და ლამაზ ადამიანს. გაიხარეთ ჩემო ვერელებო. თქვენმა გადაცემამ ძალიან გამახარა, რადგანაც ეს არის აღზრდელობითი გადაცემა. განსაკუთრებით ახალგაზრდობისათვის მიბაძონ გურამს აღარაძეს, თუ როგორი უნდა იყოს ქართველი ვაჟკაცი, წესიერი, განათლებული გურამი, ძლიერი ფალავანი, კარგი მეგობარი, კარგი ოჯახის თავკაცი, კარგი თბილისელი და კარგი ისე ვიმეორებ ვერელი. ჩემო გურამ, მიხარია შენ რომ არსებობ, დიმა კოტეტიშვილი. ვახშენგენ ასვალე ჩემო დიმა, წევან გახსენე. აბა. გაიხარე შენ ჩემო დიმა, გაიხარე ჩემო ძვირფასო კაცო და კარგო კაცო. აიმიტომ მიყვარს მე ჩემი თბილისი რა. გინდა ნახალოვკა, გინდა სოლოლაკი, გინდა პლეხანოვი, გინდა ვაკე. არ გამომწეს უბნები, გინდა ნაძალაკი. ნახალოვკაში მინდა გამოყოთ სისარტყელას ქუჩა რა, ვაი. სისარტყელას ქუჩა. სისარტყელას ქუჩა მიყვარს ნახალოვკაში. არის სისარტყელას. კი, აი პირველ სამშობიარო. იზნა უმეტესობა პირველ სამშობიაროში დავკვადე. ჩემი ვერელები, აი ვერა, ერთად გაზდილები ვართ, გამიგეშე. ჩემი გიორგი დემეტრაძის мама, მე და შალო ერთად გაზდილები ვართ, აი ფეხბურთელის мама. მე ნატლია ვარ გიორგი დემეტრაძის. ზარი გვაქვს კვლავ ეთერში, გისმენთ? გურამ, მოგესალმები, ჩემო გურამ, მოგესალმები. ქუთაისიდან ზურაბ ჯავახაძე. ო შენგენაცვალე, ბატონო ზურაბ. ჩვენი მატიანე ხარ, ისტორია ხარ, თელი ჩვენი მუზეუმი ხო ვიცი, დავათვალიერე ძალიან მიყვარს იკაურობა და მერბახელი მოგიმართოს. ხოლერაცალე, ისაც ხუნდა იბედნიერე, კაცრად იყავ ჟენჭინმე. მომიკითხე სულ ყველა და განსაკუთრებით ვალიკო გიგიაძე. სპორტის და კაცრად იყავი. ვალიკო გიგიაძე მომიკითხე დიდი სიყვარულით, უმფროსი თაობა ბატონი ვალიკო. ისაცრად, ისაცრად. ვინც კი არიან სულ ყველა მომიკითხე და კოცნით სულ ყველა ჩემო ქუთათურებო. გაიხარეთ, გაიხარეთ თქვენ. აი, საიდან არეკავენ? ეს არის მუზეუმის დირექტორი. სპორტული მუზეუმის ძალიან კაი მუზეუმი აქვს ხოთაშორის და კაი ექსპონატები აქვს, მედლები და ეხლა საქართველოს საერთოდ თვითონ საქართველოს როგორც სტუმართმოყვარე ქვეყანა. ბატონო გურამ, კვლავ უნდა შეგაწყვეტინოთ ისევ ზარი გვაქვს მაყურებლის ეთერში და რომ არ დავაყოვნოთ გავცეთ პასუხი და საღამოშიდობის. ბატონო გურამ. დიახ. ბატონო გურამ. დიახ. გილოცავ ყველაზე ჩაუწია ხალხს. დღესასწაულს ახალ წელსაც ყველაფერ კარგი. ყველაფერ სულ მამაკაცები გირეკავენ, მამაკაცები გისურვებენ კარგად ყოფნას. ახლა მე ქალბატონი ვარ, გისურვებ კარგად ყოფნას. დიახ. საიდან?
შოკოლადის ფაბრიკის ერთ-ერთ ცეხიდან. მადლობთ. თქვენ ხომ იქ იყავით? მომსახურობდით? კი, კი. შოკოლადის ფაბრიკაში. აუცილებლად. ქალბატონი ვიქტორია ებრალიძის პერიოდში. დიახ, ებრალიძის დროს. მე ტექნოლოგი ვიყავი, ტექნოლოგი ერთხელ მოვიყვანე მათ სტუმრად, ჩვენი ცნობილი მოჭიდავე სოსლან ანდიევი, დიდი მოჭიდავე, ოსი. მაგრამ თვილად მივიღეთ მაშინ. დიახ, დიახ, რომ დაგინახეთ, ეხლა ძალიან გამეხარდა და ყველაფერს ჯანმრთელობას გესურვებ და დიდხანს ვიცოდეთ. გაიხარეთ, თქვენ გენაცვალეთ, დიდი მადლობა, გაიხარეთ, გაიხარეთ. გაიხარეთ. შოკოლადის ფაბრიკიდან არის. შოკოლადში მუშაობდი. ყველგან მუშაობ. რა საკეთებ? ტექნოლოგი მე ხო დავამთქი მისა და მე ტექნოლოგი ვარ, ინჟინერ ტექნოლოგი ვარ მე და საკონტინენტურ ნაწარმი და პურცხობა. მე პურეც ადამიანი. ხო, მე პურეც ვიყავი, მე პურეც. ყველაფერი გამოვიარე. კიდევ ზარი გვაქვს ეთერში მაყურებლის გისმენთ საღამომშვიდობის? ჰალო. საღამომშვიდობის გისმენთ? საღამომშვიდობის გურამ. დიახ. ოთარი ჭავჭანიძე. ოთარ, ჩემო ველო და ჩემო ლომო და ჩემო აი მეგობრობის ეტალონო. შენ გენაცვალე, როგორ მიყვარხარ შენ ზაური და თელი შემადგენლობა ის ჩემი ველელებიც რა. მეცრემლება რა. აბა ჩვენ ვკითხე შენ როგორ მიყვარხარ. აბა გაიხარე გენაცვალე შენ. დიდი მადლობა, ჯანმრთელად ყავდეთ, ჯანმრთელად. ვიყოთ ერთი, ჩემ დათოს უჭირს ბერძენიშვილს ახლა რაღაც საოპერაციოა რაღაცა ისე ნერვიულობ რომ ვერ წარმოვიდგენ. მე უთხარი იმ დღეს დაურეკე, შენ გვერდში ვარ მეთქი ჩემო დათო ბერძენიშვილი, როგორ გვიყვარ შენ ხო იცი, ჩვენი მეგობარია და აყლობელია და ეს. მომიკითხეს უყველა ოთარ კოცნით ყველაზე. მე კოცნი გენაცვალე ჩემ. იცოცხლე, იცოცხლე შენ გენაცვალე. ჯამთელად ყავდეს თუ? ბევრი ყავს მეგობრები. ხო, ქართველები ვართ, სტუმართ მოყარე. სტუმრის მიღება ძალიან გვიყვარს, ტოლერანტი ერი ვართ, თავდაბალი ერი ვართ. სულიერ მამაც წყინვალე ყავს. ვილოცოთ მაზე რომ დითხანს იცოცხლოს. 2011 წელს სანამ ბატონი ბიძინა პოლიტიკაში მობრძანდებოდა და ის 2012 წლის 1 ოქტომბერი ჩემთვის არის საკრალური თარიღი, გამიგეს შენ. საშინელ განსასწრებს და სიბოროტეს აგვაცილა ბატონმა ბიძინა. მარტო ამის გულისთვის შეიძლება რომ ერმა მას უდიდესი პატივის, მარტო ამის გულისთვის. რამხელა ამბავი მოგვაშორა, რამხელა ჭირი მოგვაშორა, აი საშინელება მოგვაშორადო. მე დაუძინებელი მტერი ვარ იმ ხალხის, ვისაც ჩემი სამშობლო და ჩემი ხალხი არ უყვარს რა. ვინც კიდა იყოს რა. მაგრამ თავარია ვის ეს გადაგვარ მაგრამ ეხა საქმეში ვისაც ვინ საქმე იცის ის უნდა დავარ 2011 წელს 2 აგვისტო არის ანგელოზე დღე პატრიარქის იქ მეც ვიყავი მიწვეული მარსაგიშვილთან ერთად და ჩვენი მოჭიდავია ცნობილი იმ რაიონიდან არის ყაზბეგის და აი ეს დავიმახსოვროთ ეს ადგილი და ზარია და შემდეგ განვაგრძოთ ბატონო გურა მე ბოდიშს მოგითხოვთ გისმენთ საღამომშვიდობის დიახ გურამი საღარაძეო, გამარჯობა. გივი მაზმიშვილი? გივი მაზმიშვილი ვარ, ჩემო გურა. იმ წუთში გიც არის, ჩემო დიდო ფსიქოთერაპევტი და მეგობარო. გილოცავ. მადლობთ. ძლიერია ხეფესები, ჩიტი ფთებით, კაცი კიდევ მეგობრების. მთელი ქვეყანა შენი მეგობარია, გურა, მე ბედნიერება, ბედნიერება შენი ოჯახის. დიდო კაცო, დიდო ჩემპიონო, სხვისთვის მაგალითო, გზამკვლევო. ჩემი და ჩემი თაობის ხალხისთვის შენ ყოველთვის მაგალითი იყავი, როგორ გვეჭედავა, როგორი კაცები ყოფილიყავი, როგორ მოქცეულიყავი, შენ ჩვენი მასწავლებელიც იყავი, მეგობარიც იყავი, ყველაფერი. ძალიან გვეყვარხარ, ჩემო გურა. დღევანდელი გადაცემა დასტურე ემისო, რომ შენ ხარ ჩაუქრობელი ვარსკვლავი საქართველოში. დიდი მადლობა, გივი გენაცვალე, დიდი მადლობა. კარგი მამა, კარგი შვილების პატრონი. სულ ბედნიერად იყავი, ჩემო გურა. გაიხარე. ბატონო ზურავ, დიდი მადლობა ასეთი გადაცემისთვის, ბატონო ზურავ. იცოცხლეთ. ეს ძალიან დიდი მაგარი ფსიქოთერაპევტია. დიდი მადლობა. უნდა ხარ. გაიხარე, მადლობთ გივი. სიძეც არაჩოულებული კარგი ბიჭია მე. ხო გიყვებოდი? ხო, გისმენთ. არა, თქვენი ოჯახი ჩამოთვალა და სიძეც ძალიან კარგი ბიჭია თქონ, მე ნიკუშა. ა, ნიკუშა ხო, ნიკუშა ხო, ჩემი სიცოცხლეა და ეს ახლა მაგას мама ძმა მოუკლეს, мама გადაყვა იმას და ყველაფერი როგორც შვილი ისე მიყვა, შვილებს არ ვარჩევ რა და ნუ და იმის ხმა მინდოდა რომ 2011 წელს სანამ ბატონი ბიძინა მობრძანდებოდა და ეს იქ მოხდა იქ შეხვედრა ისეთი და
წინას ყველა სულ მომხნეები და მე პატრიარქი რომ როდესაც ხვდები ხოლმე, მაგრამ წელიწადში ერთხელ ორჯერ ხვდები ხოლმე, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მამშვიდებს, მარწყნარებს, გაიგე ჩვენ. რაღაც საკითხები იყო, ადრეც ჩავედი ერთხელ მათ მაცხოვრის ხატი მიუძღონი 75 წელზე მისი საუბილო თარიღი იყო და არის 1507 ცნობილი მხატვარი. იმა ხატა 6 თვის განმავლობაში ჩამივარდა დოკუმენტი ერთ-ერთ არ ვიცი ვიღაცა მომაწოდა ხელში იერუსალიმის თემის თავმჯდომარე რომ წეს რომის სენატს როგორი იყო ქრისტე რა იმ დროს და ეს ხატა 6 თვია 1507-მა და ჩარჩოშე ვიუმრო საჩუქრად და ზარი გვაქვს კლავ ეთერში დავიმახსოვროთ ეს ადგილი კი ბატონო საღამომშვიდობის ალო ალო დიახ პირდაპირ ეთერში გისმენთ ჩვენ გვისმენთ ბატონო გულამ დიახ ბატონო გულამ გამარჯობათ გამარჯობათ როგორ ძანდებით გემოცვალე მადლობთ არაგვიშავს თქვენ როგორ გიკითხოთ არაგვიშავს აბა მაგას ვერ კადრე, მაგრამ ალბათ მომიცნო. და რაღაც რაჭული ხმაკი გაქვს, მაგრამ ჩვენი ყოფილი თანამშრომელი ბენდიანიშვილი. უი, გაიხარეთ, გაიხარეთ, როგორ ძანდებით, როგორ? რაიდო, გაიხარეთ, მაგეთორო რაჭული, ზემო რაჭა, ზემო რაჭული ხმაკი. როგორ მიხარია, როგი ყურო და ლოლო. დაგინახე ტელევიზორში დაახლოებით როგორ დაანებით ოჯახში არაფისავს გაიხარეთ დიდი მადლობა თქვენს კარგად ყავდეთ სულ ყველა გაიხარე გენოცალი გაიხარე მამათილი თუ ხარ მამათილი რა ალო ვადია მამათილი თუ გახდი მამათილი მამათილი თუ გახდი მამა ალო ალო ვარ ვარ ვარდა ველოდები, შვილიშვილო ველოდები, ბიჭის ფრიდან შვილიშვილო ველოდები. კარგად, მადლობა ზურა გენაცვალე, შენ ძალიან მიყვარხარ. გაიხარე, გაიხარე. ისეთი კაი ქალბატონი არის. ჩეთან მუშაობდა საკოდი დროში და შოკოლადის ფაბრიკა. შოკოლადის. იცი რა კაი შოკოლადს უშვებდნენ? ხო 2011 წელი, ხო? ხო, პატრიარქი მოგვიწრია, მოგვიბრუნდა. და ესე მოგმართა ყველას რა. ორი ანგელოზის დღია მის ილია ჭავჭავა ილია თეზბიტელის ველი მარტი წმინდანის და ეს თქვენო ჩემთან იქნებითო მე თქვენთან ერთად ვიქნებიო და საქართველოს გარწმინებას მოესწრებითო 2011 წელს თქვა და არის მხნეთ ყოჩაღათ ეხლა იმიტომ რომ საქართველოს გარწმინებას ყველა ერთად უნდა მოესწროთ რა და საქართველოს ბედნიერება აუცილებლად ნამდვილად დროა მე გვინდა რომ ფეხზე დადგეს ქვეყანა და ზარი გვაქვს კლავ ეთერში გისმენთ საღამომშვიდობის თქვენ კაბინეტში ალო გისმენთ ალო გისმენთ ბატონო გურამ დიახ ბატონო გურამ მოგესალმები გენაცვალე გაიხარეთ ვინ დაგირეკავდა ზუგდიდი და რა მითხარი აა ჩემი ლომი ზუგდიდები კოტე გურგულია და კოტე კოტე მანდაც უყურე ტელევიზია ბატონო კოტე ჩამოვარ ზუგდიდში დავხუხავ დავხუხავ საქართველოსში ჩამოვარ ზუგდიდში დაიწყებ ახლა არჩევნები სარწამი ხვალამა უნდა ჩამოხვიდე შენ გენაცვალეს დავხდით მანდ ლომებო ერთი დავუაროთ ძლიერად თერცამეგროლოს ერთი დავაყენოთ ფეხზე ძველი დიდი ქართველები და ეს შენ დიდი მადლობა კოტე შენ გაიხარე გაიხარე მომიკითხე ყველა კოტე ზუგდიდი საცნობილია ლომების ლომების ქალაქია ზუგდიდი იცი კაცო მეორე ლომია ზუგდიდში აბა რა ერთ-ერთი ლომი იყო ასე ვთქვათ ზუგდიდიდან რა სადაც მე ჩემ ქვეყანას დავჭირდები კაცო როგორ თუძმათ ახლა ახალ ციკს არ უნდა ველოდოთ თქვენგან ახალ ციკზე ეხლა ასეთი საქმეა რომ უკვე თითქმის დამთავრებული მაქვს მეოთხე წიგნი და და რა შევა ყველა თემას ვეხები მრავალფეროვან ჩემი ეს თემაზე თვითონ ფაბულა ესეთი შინაარსიანი კარგი ოღონ რელიგია როგორც წესი აუცილებლად დევს და ისევ ჩემ მომავალთაობებს უძღვნი როგორც ის წინა ჩემ ემიგრანტ ქართველებს ჩემ მომავალთაობებს უძღვნი რომ ჩაიხედონ იმაშიც, იმაშიც ისტორიაც არის იქ, ცხოვრება, ადამიანთა პორტრეტთა галерея მაქვს იქ. ვეხები, ვინც მიყვარს ადამიანები, მე ჯგუფურათაც ვეხები, ფოტოებია, საინტერესო ისტორია, ბატონ ბიძინას ისტორიაც მაქვს იქ რაღაცები მის იქ. ცხოვრებისეული ეს ყველაფერი, მისი გამოვლილი გზა და ის.
ეს პირომელი კაცი იყო. თვითონაც აქ მონაკული და აქ თავის ბიოგრაფიაში წეს ყველაფერი. რაჭაშის ნამყოფია, დედულეთი რაწოლი ყავდა და ყველაფერი გამოვლილი აქ ეს ცხოვრება და მინდა რომ ეს ციგნის სავსე იყოს სიყვარული. და მალე გამოვა უკვე ალბათ. ალბათ, ნუ დაახლოებით, ნუ რამოდენიმე თვეში ალბათ ფიქრობ რომ გამოვა. და კლავ ზარი არის მაყურებლის ეთერში, საღამო მშვიდობის გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ. Алло. Алло, გისმენთ. Алло. გისმენთ. მე მინდა ბატონ გურამს მივეცა. ბატონი გურამი გისმენთ. დიახ, დიახ, ერთხელ. ბატონო გურამ. ძალიან მიხარია, ახლა რომ გიყურეთ, ამდენხანია თქვენი გადაცემა მიმდინარეობს. მისმენთ, ხო? დიახ, დიახ. აბა თუ გახსოვართ ჯულიეტა თავადაზე, აკორდეონზე უკრავდი და რომ მღეროდი. ლამაზი აი გონიზიე ბებზე. როდინდელი ამბავია და ღმერთმა თქვენ სიკეთე მოგცეს და გაიხარეთ. ვაიმე, ისე მიხარია თქვენი ყურება. კაია რო აი ესეთი კარგი ადამიანი ბრძანდებით იყავით ხართ და ასეთი კარგი იქნებით. დიდი მადლობა, გაიხარეთ ქაბატონო ბილიეთა, იცოცხლეთ გენაცვალე. დიდი. კარგად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი. დიდი, კარგად ძანდებით. იცოცხლეთ. მადლობა დიდი. ბუსიკოსი იყო ხალხი. ხო. ზუმ რამდენი დაგჩოდრო ეხლა? დრო ჩვენ გვაქვს რამდენი თქვენ გნება და მე რა მინდა იცი შეგეკითხო ჩვენ ვახსენეთ რომ საბჭოთა კავშირის ნაკრებში თქვენ იყავით კაპიტანი. კი. აი ქართველი კაცი ამხელა და მე გამოვაი გუჩველად ვარ. ურთიერთობა და დამოკიდებულება მაინც. უმაღლესი დონე იყო რა ხალხებს შორის. ეგეთი სიყვარული უკრაინა რა უქნეს უკრაინას? უკრაინა ქვეყანა იყო ერთ-ერთი უძლიერესი მსოფლიოში. კიდე კაკი კლავზარია და ლუკაშენკო ხოჩა ხო დგას ლომივი და ეგ ისაა. ბატონო გურა მოგესალმებით, ბატონო გურა. მოგესალმებით. ბეშაშვილი ვარ გორიდან, გორიდან, როგორ ძანდებით? გორიდან, გაიხარეთ ჩემი დედულეთი, ზაბარ. გვიყვარხართ, გვიყვარხართ. არა, გაიხარეთ. გაიმეორეთ, გვარი გაიმეორეთ. და გამიხარდათ ეროხეთ. კალისტრატე ვარ დუბეშაშვილი გორიდან. გაიხარეთ, გაიხარეთ ჩემო ბატონო, გაიხარეთ თქვენ გენაცვალეთ. გორი მიყვარს მე, მიყვარს ძალიან. გორი ჯურის მინდა გიორგის მადლი გფარველობდე ჩემო გორელობო. თქვენ და საქართველოს. და დაუბრუნდეთ აი ნაკრების კაპიტნობის თემას. და კლიანაც ესრეკე იყო მაშინდელი თუ რაც იყო და რაღაცა ვიგაციების რო ისე ეჩვენებათ ესე. ნეტა ისეთი რაღაც სხვა ფორმით აღდგეს ეს ჩვენი დამოკიდებლობები როგორც იყო ამ ვებეთელას სიმცირში მატარა აკიტიკით ამათ ვენაცვალება. ერთი კავჩად კამდე და იქამდე. ვლადივასტოკში ქონდა ბოლო შეკრება რო გადავდიოთ უკვე უკრაინაში ოლიმპიადის იდეოლოგიაში ვერ იყვნე კარგად და რელიგიასთან მემართებაშიც მათ შორის. მაგრამ მეგობრობა და სიყვარული უზომო იყო ჩვენ შორის. ხალხებს შორის არ გადამრიო. რუსი ხალხი ეს მეორე გადაცემეთ. ძალიან ძალიან მონატრებულები ვართ. ხშირად ტელეეთერს იკავებენ ის ადამიანები, ვინც ნამდვილად ღირსიერ არიან რო ტელევიზორში საერთოდ გამოჩნდნენ. აი ასეთი ადამიანები, როგორც ბატონი გურამია და უსმენ რამდენი ხანია ესეთი რუზუნებით საუბრობს, ისე მიესალმებიან მეგობრები. მე მას პირადად არ ვიცნობ, მხოლოდ გადმოცემით ვიცი, რომ ძალიან კარგი ადამიანია. და ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს ესეთი ადამიანები და ამ ასეთ ადამიანებზე უნდა იდგეს საქართველო. გაიხარეთ თქვენ გენაცვალეთ, გაიხარეთ. ღმერთმა დალოცოს ჩვენი საქართველო და ქართველი ხალხი და ყველა ხალხი, ვისაც უყვარს ჩვენი საქართველო და ჩვენი სამშობლო. და მე ანუ რაც გეკითხა, მე მაინც ესე გონია, რაც როგორც ქართველს ხო, რაღაცა ცოტა უფრო მეტი შეღავათები ხო არ ქონდათ მეთქი ნაკრებში ესე. არა, შეღავათი ჩვენ რო ძალა არ აქონებოდა და რაღაცა როგორ ხეცები ვიყავი, შოთა ლომიძეს ვინ გაუძლებდა ბერიაშვილს და საღარაძეს. არა, არა, მე გულისხმობ, აი ნაკრების კაპიტანი ხო იყავით? კი. ხო და მაინც ვერეს უკვე გადაწყვეტე რომ მაშინ მაშინ იყო ჩემ პერიოდში უფრო მეტი ხარ შეგდებოდა თქვენთვის. მედვედი იყო ჩემ ხელში და ეს ივანისკები და ეგენის უყელა ერთი დაბლაწონას ჭიდაობდა ივანისკი მაშინ ზევიწონას ჭიდაობდა 63-ში 4-ში 5-ში ეს სულ გუნჩი უკვე კაპიტანი ვიყავ პირველი ჩემპიონობიდან უკვე კაპიტნად ვიყავ მე დიაკის ესე უნდა უმფროს ნელს ხო ნუ გასაგებია ავტორიტეტი თქვენი ისიც უდიდეს პატივს ცემდა და ეხლაც არ გავა ნუ გარკვეული დრო რა თქო ხშირად არა მაგრამ დაურეკავს ივანიცკია მედვედია თუ ჟურულია იყავს ერთი კაი ქართველი მოსკოვში და ეს აქეთ ბელორუსიაში აქ უკრაინაში მეგობრებთან
ურთიერთობები გვაქვს და აქ მით უმეტეს დინამოდან თავმჯდომარე რო ვარ და ეს ხელმძღვანელები ყოველთვის არ გავაკვირდი კვირა რომ მოსკოვმა არ დარეკოს უკრაინაში არ დარეკოს თან არ დარეკონ აქედან ახლა გვილოცადენ რაღაც 90 წელი უსრულდება დინამოს და ის დიდი მოლოცვა რაღაც წეს დინამოს აღარ ტარდება სამწუხაროდ აღარ ტარდება იმიტომ რომ წინაღ მიშალეს მოშალეს მიანგრიეს მოარყიეს აკითიკი და ავტორიტეტი ვითომ შეულახეს მაგრამ დინამო ფეხზე დადგება იმიტომ რომ ევროპაშია დინამო და ყველგან დინამოა და ჩვენმა დინამორა და დინამოს კორტები აღარა გვაგდო მაგასაც მოვადრო გააკეთებენ ზაქრო გააკეთებს. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ? ალო, გამარჯობა. გამარჯობათ. მიესალმა ბატონ გურამს. ძალიან მიყვარს ეს კაცი და საერთოდ ერთი ფეხბურთი უნდა, ფეხბურთი რა, იმასაო, კიდევ უნდა გითხო. უბრალოდ აი თვითონ ჩვენ მოჭიდავეების რა აი იმ სიტუაციაში რაც ეს მოხდა უკაცრავად მაგ მოჭიდავის ფედერაციაში რა ცოტა გაუ გაურკვევლობა რაღაც რო იყო. იქნება იმის შანსი რომ თქვა ეს ევროპაზე და იმაზე რომ არ ჩავიჩოქოთ რა. რაო, ძალიან საჭირო როცა საკითხი დარეკა ჭიდაობის ფედერაციაშიო რაღაც კონფლიქტები და რაღაცები რო იყო გაუგებრობა ეს ზეგავლენაც ხო არ იქნიებს ევროპაზე რო არ ჩავიჩოქოთო. არა, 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 არც ეხლა ჩვენ ყველაფერი რა თქმა უნდა ეს უნდა მიწყნარდეს აქ პატარა ბოლო დროსაც ნახე ცოტა პარლამენტშიც იყო რაღაც იქ ძიუდოს შემთხვევაში რაღაც პატარა შეხლა შემოხლები და ესეთი დიალოგები არ მომეწონა მათი და საუბრები მე მაინც ვამბობ ოლიმპიადამდე ჩვენ უნდა გავჩუმდეთ გავჩერდეთ უყუროთ სასწავლო პროცესს ხელი შეუწყოთ ყველანაირად ხელი შეუწყოთ ბიჭებს მათ ფუნქციებში ნურავინუ ჩაერევა უფროსი მსწავლებლების და ნურც პრეზიდენტების აკეთონ თავიანთი საქმე ღმერთმა ხელი მოუმართოთ ეს სარკია 4 წლიანი მუშაობის ოლიმპიადა ი გამოჩდება ყველაფერი იმის მიხედვით მე ვიმჯელებ და გავანალიზებ რა თქმა უნდა მაგრამ ის რომ დამსახურებული მსვნელი თქვა ან არის ქვეყნის ნაცვლად ვალმოხდილი მსვნელები და ესენი ქუჩაში დარჩნენ ბედის ანაბარა და რაღაცად ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ ყოველთვის უნდა მათ პატრონობა ვეტერანებსაც და ასეთ მსვნელებს და დამსახურებულ ხალხს ჩვენ ამაშია საქმე რომ მუშობს რაღაცა ხვალს აკეთებს დადებს თავის ოფს და გულს და სულს ამაში და მე როცა ბახ ამოარტყამენ ციხს და გააგდებენ და ქუჩაში ტოებდნენ ადრე ეგრე იყო ხოლმე ადრე რაც მართალი მართალია ბედის ანაბარად არავინ არ უნდა დარჩეს ყველას უნდა ყურადღება და სითბო სხვანაირად არ გამოვა ჩვენი დასახმარება ერთულონება და კიდევ ზარი გვაქვს ეთერში ძალიან აქტიური ეთერი გვაქვს ძალიან მიხარია სამომშვიდობის გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ ალო ჩემოგურამ დიახ ჩემოგურამ დიახ გიყურებ და მსიამუნებს გაიხარე მსიამუნებს შენი ხილვა და მსიამუნებს ის რომ ამდენ ადამიანს ასე უყარხარ ეს არის დიდი ბედნიერება ჩემოგურამ რომ შენ ესე სასახელო კაცი ხარ ჩვენი ქვეყნის იცოცხლე გენაცვალე მეც ვიყავს ადამიანები შენი ყოველთვის დიდი სიყვარული ჩემს მიმართ შენი თამაზ ბეჟანიშვილი გაიხარე ჩემო ბატონო თამას გაიხარე გენაცვალე იცოცხლე იცოცხლე კარგო კაცო იცოცხლე უხმესი მადლობა გაიხარე გაიხარე ჩემო კარგად იყავით დაგლოცოს მერტყა იცოცხლე შენი ჭირიმე გაიხარე გენაცვალე შენ იცოცხლე თამას და ესე ჯო ჩვენ საუბრობდით აბდით სივცეში გულო იყო სიყვარული იყო მეგობრობა იყო სპარტაკიადები იყო ერთად სპარტაკიადაზე ქართული ქორწილი გახდო შენ შენ ახალგაზრდა ხარ მაგრამ აიც ნუ იყო ხო გადასარევად მოაწყეს ყველაფერი როგორ ერთი ოჯახი იყო ეს კაც როგორ ის ის სადაც მე ვიზდე ის 10 წელი 15 წელი გავატარეთ მაგრამ ის ჩემი მეორე სამშობლოა რუსეთის ტერიტორია ძალიან მართმადიდებელი ხალხი ვინც რუსეთს აგინებს მე ვერ შევაგინე პარამა კუპლება ის ჩემია ისტორიულად ჩემია ყველანაირად ჩემია ვიღაცა აგინებს მე ვიღაცა სულელს ხარ აუყები მე ჩემი აზრი მაქვს ერთ და ქვეყანას არავინარ აგინებს რო და გარი რაღაცა ზოგიერთი ვიღაცა პიროვნება თუ რაღაცას მიქარავთ დავიდეს დავიგზით კაცო ну политика бинзури საქმეა მოიხსენებოდა ხო ბინზური საქმეა პოლიტიკაზე პოლიტიზირება კი არ შეიძლება ყველაფრით და ეს ჩვენ მივდივართ ერთი გზით რომ გადავარჩინოთ ქვეყანა ჩვენი ქვეყანა იყოს ბედნიერი და ლამაზი და სპორტსმენს რა თქმა პოლიტიზირება გაყვეთებენ შეიძლება მოიჭით მოიგი გამოდი არა თვითონ პოლიტიკა ისა სპორტი
თავისთავად არის პოლიტიკა, ეს არის მოტივაცია, გზადახედი ხალხებსა და ქვეყნებს შორის, სიყვარულის, ერთგულების, ურთიერთპატივისცემის და ყველა რაც გინდა. ო იგივე ბრძოლა, როგორც აუძე სხვა. გამოდი ხარ მე შეცარცხებ და კონცენტრი გაძლევ. და გისმენთ პირაპირ ერთში ხარ საღაო მშვიდობის. ალო? და გისმენთ? საღაო მშვიდობისა? საღაო მშვიდობის. ერთში ვარ? დიახ, პირაპირ ერთში ხარ. ბატონი გურამი მინდა რომ დიახ გურამელო მიპროექტით თუთით გაიხარეთ გისმენთ ბატონი გურამთან ვარ საღარაძესთან დიახ გისმენთ ბატონი გურამი გპასუხობთ პირდაპირ ეთერში დიახ ტელევიზორს ნუ გურამი ბატონი გურამი მოგესალმებათ ტანმარჯიში ტანმარჯის ფედერაციის სახელით კონსტანტინე ლაშხი თქვენი ტანმარჯიშების სახელით მინდა სიგეთე ბედნიერება და ჯანმრთელობა გაიხარეთ თქვენ გენაცვალეთ იცოცხლეთ და იზრდებით ყველა სუპერხარც არა მარტო წარმოადგენს ყველა სპორტის სახეობის ბიჭებს გოგონებს გაიხარეთ ბედნიერებად ვართ ვიზიარებ თქვენ სიგეთეს და ბედნიერებას გაიხარეთ თქვენ გენაცვალეთ ტანმარჯიში დმა ფეხი ადგმული ტანმარჯიში და ვიცი ამიტომ სოლიდარობას გიცხადებს მე ყოველთვის იცოცხლეთ და მე ბევრ მოჭიდავს ერთ მაინც განსაკუთრებულად უწევ კონსულტაციას და ესე ვთხოვ ბაგირი შეიყვაროს ღერძი შეიყვაროს გოლები შეიყვაროს ამაზე უკეთესი არაფერი არ არის და რა თქმა უნდა ის საფტონებელი როა სკაკალკას რო ვიძახი ჩვენ და ფეხებში სისტრაფე და რამე ეს ყველაფერი იქიდან მოდის ეს ყველაფერი ერთად აკეთებს საოცრებას ამ ამბებზე გავზარდე მე დავით გობეჯიშვილი თორე ძლივს დადიოდა 90 კილო 2 მეტრა იყო ბიჭი ცარიელი ჩონჩხი იყო რომ მივიყვანე ჭიდაობაზე გაუკვირდა ხალხს კაცო ვინ მოიყვანა საღარაძე უმფროცი მსვლელი ვიყავი ამის გარდა მოჭიდავი უნდა დადგესო ხალხი ქირქილებდა იქ რაღაცეებს გახდა დაანგრია მთელი მსოფლიო დალეცა ყველაფერი რომ დამიგდო ყური და სასწაულებს აკეთებდა რომ დამიჯერა და ყველაფერს აკეთებდა რა ცოტა დააკდა თორე მაგ მეორედ უნდა ყოფილიყო ოლიმპიური ჩემპიონი რა ტანვარჯიში საქს ძალიან თავისებური ასე ვთქვათ დადებითი ის ძალის ხრივ იქნება თქვენ კუნთებს ის ალაგებს ის და სისტრაფეებს ის აძლევს უზა აფეთკება აქ ჭიდაობა მეტი არაფერი და ტანვარჯიში ეს დევს მე რატო არ მომ ძალოსნობას მაგალითად ტანშტანგა და რაღაცა ის კუნთებს უფრო გძნობელობას უკარგავს ის არ აქვს შენ ზურგი და რო გეპარება მეტოქე და ის იმას უნდა გძნობდე ვეფქვით უნდა მოტრეალდე ამას გაძლევს ტანვარჯიში მაგარი რამე მოგიყვეთ ტანვარჯიში და არ მომიყოლია ეხლა არ თქვა შენ დადიოდიო ტანვარჯიში არ გადავა ტანვარჯიზე ნამდვილად შენ დადიოდი ჩოგბურთზე და უგებდი მარტო უგებ ზახარას რეგ დავდეთ ვერ სპორტზე დავდიოდ მაგრამ ტანვარჯიზე ნამდვილად არ მივლია მაგრამ ყოველთვის შესაშური სპორტი იყო ტანვარჯიში რომ ეს იმორჩილებს შენ ტანს გორძელზე იქნება ადვილად ეგა ამთავარი ხო რა თქმა უნდა და ძალიან ნუ ისეთი იყო და და ჩვენ მაგაც უკვე დათო ქართველს ეს ნომერია კაც პროზურს ცალხელზე დგება და ის სვამ სადგერძელოს რა ხიყირა მალა გაჭიმული მაგრამ ხო პირველ სკოლაში მასაბელი ყავდა ბატონი შალბა ფანჩულიძე და ყოფილი ტანმოვარჯიშე იყო რა და ესეთ რამეს გვყვებოდა ხოლმე ნუ რა თქმა უნდა ამეტებდა მაგრამ სულ ეს არ უნდა გაგცინებოდა თორე გეჩხუბებოდა და გაგაგდებდნენ დღეს სკოლიდან ან ორიას დაგიწერდა და სულ ამას ყვებოდა რომ საკავშირო სპარტაკიადაზე გამოდიოდიო და როცი ვარჯიშს ვაწარმოებ ორგოლებსეო და გაკეთებული მაქვს კრესტიო ჯვარიო ესე გაჭიმული და ამ დროს რუპორმა რადიომ გამოაცხადა რომ გარდაიცვალა იოსებ სტალინიო და ნუ გაჩუნდა დარბაზიო და მეო თავარასეო და ცრემლი წამომივიდაო და კრესტზეა ხო ხო ცრემლი წამომივიდა თან ჯერ ერთი ცრემლი მოიწმინდეო და მერე მეორე ცრემლი და წუთიერი დუმილი შემდეგ განვაგდე ასპარეზობაო და ეგ აი პაკეტ რაფის რომ მოგიყვება ხო? ნუ ეგ ეხლა. მერე რაღაც აღარგინა იმ სპორტზე შესვლა. ძალიან უანგლია, ცოცხალი ეგ კაცო. არ ამგონი, არა, ძალიან საყვარელი და კარგი ადამიანია. დიდება, მაგრამ მაშინ ყველა კი ვტიროდით რო იცოდეს. ხო, მაგრამ ტანვარჯი ძალიან პოპულარული იყო საქართველოში და ეხლა ამ ბოლო დროს არის, მაგრამ ყურადღება არ მოიქცევა. ყავდა ჩვენ კაცო და ეხლა იბდებ დონეზე კი ყავს, მაგრამ ისე და ზარი გვაქვს ტრადიციები ისეთი არა გვაქვს ეთერში ზარი გვაქვს გისმენთ და როგორც ვატყობ დღევანდელ ეთერში ბოლო ზარი იქნება ეს საღამო მშვიდობის თქვენ პირაპირ ეთერში ხართ ალო გისმენთ ვარ ეთერში დიახ ბატონო გურამ დიახ დავაბზულელი კაცი გაძუხებდი
თქვენ ვავზუელების სიზებზანდებით მიასევით. კი, კი, საბაშვილების. იყავით, ხართ და იქნებით საქართველოს ლომი. გაიხარეთ თქვენი ჭირიმეთ. და მინდა რომ მალ ტელევიზია, თქვენ ტელევიზია, სამშობლოში ქართულ ტელევიზიას მიბაძოს სხვა ჩართავს სხვადასხვა ტელევიზიას, ნახავთ თურქული კინო, მერე მინაშვილი გამოდის. მერე ინდური კინო ციკლაური გამოდის. მერე კიდევ თურქული კინო, ის რა ქვია, ვონიანია ეს ადვოკატი ვარ, თვითონ ოხერია ის გამოდის. რა მოხდა ეგენი და რა იქნება თქვენნაირმა ხალხმა? იყოს ტელევიზორში და უყუროთ და უყუროთ უკეთეს რას მა. და ფეთქე ვილაპარაკოთ ერთად, მაგრამ კაკ საქმეზე ვილაპარაკოთ და მომავალ სიხარულზე და ბედნიერებაზე ვიკეთებზე. ამდენი წრები შინაური არ ახსოვს საქართველოს ისტორიას, იმდენი ყავს დღეს საქართველოს. ამდენი შინაური მტერი რა, გადარეული ვარ რა. და ვილოცები დღე და ღამე რომ გადამირჩინე საქართველო მეთქი, ამდენი წრებისაგან და ამდენი უბედური ხალხისაგან. დიდი მადლობა, მადლობა. აბა ბატონს თქვენ ნათესავს ასე გამოდის ესე ვთქვა. მე სიძე ვარ ბატონების შედეგი. ამიტომ პრობლემა რომ არ შეექვნას ადამიანს, ხო, ეს ტელევიზია გაგიზენს უყუროთ ქართულ არხს და აქვს უნდა კარგი ადამიანები არიან. რუსთავს და სწორი გადაცემები. რუსთავს ქართულ არხს უყუროს და მე თვითონ მივხვდება სად გადართვა უნდა თუ არ უნდა. მეგონი არსად არ მოგინდებათ შემდეგ გადართვა. ბატონო გურამ, ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება. კიდევ ძალიან ბევრი საკითხი გვაქვს. მოგვარში შეხვდებით რა, რაღაც თქვენ თქვით რომ მურთაზიც უნდა მოიწიოთ, ვალაპარაკოთ, მურთაზიც ალაპარაკეთ, თავის გული დარდები ამოიღოს და თქვას ეგ წესიერი კაი კაცია მიყვარს და მე მაინც ყველას მოვწუხო. სოფლიო გრანდია თვითმახა დიდი ფეხბურთელი იყო და არის და კაცია და ადამიანია, იგივე ჩემი ნოდიაც და იგივე შომაიღე ბარკაია, ჩვენ შენგონია არ ხაინათა კარგათა ვენაცვალე მაგას უბრალოდ არა ასეთი გამოსვლების ადამიანები ნამდვილად უნდა ვთქვათ გამოიყენოს წერმა სათავეა სიტყვა ყველას უხარია კაცო რა თქმა უნდა გაუფრთხილდათ ერთად ეხლა მარტო ბიზინა როგორ გაწვდეს თელ ქვეყანას თუ რა ქნას თუ იქ ყველა ღმერთმა კარგად გვიყვოს კიდე კარგი ეგა ყავს და გვეხმარება ვინც ვართ ვინც სახელოვანი ვინც აცნობადი სახე საზოგადო ბევრს ეხმარება ძალიან და ჩვენ მაგით გვიდგია რა აქ დასამალი აქ ეხლა ვიღაც სწორი არ იგებს ფიქრებს რომ აი გურამი არა რა რატო ყვა რატო სხვა არა არ არის კეთილი და რატო არ არის ქვენ მოგვიგები გადახედე ჩვენ მილიონერებს თუ მახარ მაშინ გეტყვი შენ ის ვერაზე რომ მოხდა ის ტრაგიკა და დიდი უბედურება ჩაეყო ჯიპში ხალხი და ფონდი შეექმნა და დახმარებოდნენ ამდენ გაჭირებულ ხალხს და ამდენ უბედურ ხალხს რა მოხდა მე რო ბახალა ფული ფონებოდა აი როგორც არია ვიღაც ვიღაცები და ისე ეს არ დავახავხამ თვალს ისე გავცემდი იქ და რაღაცა შეფრდი და გავაკეთებდი მაგრამ რა უნდა ქნა ცარიელი სიტყვები და რა უნდა ვაბრაკუნო მე და რაღაცები და აი ცარიელი სიტყვები არ გვიშველის საქმე საქმე და თანადგომა კაცმა მეტი ნეტარება ვიდრე მიიღო გატანა და უნდა იყო კეთილი კაცი და უნდა გიყვარდეს შენიერი და შენი დიდი ხარში უნდა დაუდგეთ ერთმანეთს და აბა როგორ ერთად უნდა თქვა ასე თქვა ჩვენი საქართველოს დროშა მაღლა აუწიოთ დიდი მადლობა მინდა ჩვენ ხალხს მადლობა უნდა უთხრათ რომ უძლებთ ამ მოვითმინოთ კიდე ცოტა ფეხზე დავდგებით ეს წელი იყოს აღმავლობის სიხარულის წელი სიკეთე ბედნიერება მინდა გისურვოთ და იცოდეთ რომ ქვეყანა იქნება ბედნიერი და ციკეთით სავსე ქვეყანა ერთიანი იქნება მე ის ვიც არ მეპარება ნიკოფციდან დარობანდამდე და ეგ დროც იქნება და მაგასაც მოესწრებით და ახარებული გურამიც ქვეყანა დიდი მადლობა პირაპირ ეთერში იყო გადაცემა ჩემი ქალაქი და ჩვენი ქალაქი უბრალოდ და ჩვენი გადაცემის თუ არ გაფანტ დიდი მადლობა ჭეშმარიტი თბილისელი ჭეშმარიტი ქართველი არაჩოლვი ადამიანი და ეს ამაგი და ჩემი უფროსი მეგობარი ბატონი გურამ დიდი მადლობა ეცოცხლე დიდი მადლობა მადლობა